მესალმებით ზურფას ოტელემაყურებლებო ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით თქვენ სატყობთ რომ როგორ იძაბება ქვეყანაში სიტუაცია და როგორ ძაბავს ამ სიტუაციას დასავლეთი საქართველოს წინააღმდეგ ჩვენ ხედავთ როგორი ლუსტრაცია მიდის დასავლეთის აგენტურისა ქვეყანაში ესე იგი გუშინა ვსაუბრობდით ჩვენ ამ თემაზე და დღესაც აქტუალურია ეს თემა აგენტების კანონს რუსული კანონი, ლუსული კანონი რო დაარქვეს ამათმა ლუსული. ესე იგი, ალა ლუსულ კანონს, აი ეს ეძახიან ხოლმე ერთი და არც წაუკითხიათ. ეხლა ჩვენ ვხედავთ, რომ აი ესე ღიად აგენტურა გაშიფრული გამოდიოდეს და ამბობდეს, რომ ჩვენ ვართ აგენტები და ჩვენ უცხოეთის აგენტები ვითხოვთ, რომ საქართველოში მოგვეცეს დაფინანსებაო. ეს არის პირდაპირ საოცარი ძვირფასო ტელემაყურებლებო. აქედან გამომდინარე ეხლა რაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი? აი რაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, როდესაც ოფიციალურად ადრე დაფარული მაინც იყო ეს დასავლეთის აგენტურა და დაშიფრული იყო. დღეს ღიად აი ესე ითხოვენ, რომ ჩვენ ვართ აგენტები, დიახ, ამერიკის აგენტები, ამერიკის მონები და უნდა მოგვეცეს ფული. ეხლა ამართ რა, ხა ორი კაპიკი რო არ ჩამოერიცხოს ფული, ხვალ ადგებია პუტინის სურათს დაკიდებენ იმის მოთხოვნით, რომ იქნება პუტინმა მოგცეს ფულიო. ესენი ყველაფერზე წამსვლელი არიან. რას ითხოვს ხელისუფლება ეხლა? ჩვენ ხო ხედავთ, ხელისუფლება ითხოვს, რომ რაც არის ყველგან, რომ გაშიფრული იყოს. აქ მარტო ამერიკის და დასავლეთის მიერ დაფინანსებულ ორგანიზაციებზე კი არა, აქ ყველას ეხლა. აი ხო იძახიან, რუსეთიდან ფინანსდება რუსეთის აგენტურა. ხო აი გამოჩნდება, ვინ ფინანსდება რუსეთიდან, ამერიკიდან თუ სინგაპურიდან? ხო იძახიან, რომ აი საქართველოში არის სწორედ ეს კანონი იმას ემსახურება, ვინც კი ფინანსდება. ყველანი ყველას მოხდეს ლუსტრაცია, ყველა იყოს ესე იგი გაშიფრული ვიზა. აქ ეხლა ის არ არის დანაშაული კიდე თანხის მიღებას, კიდე თუ გრანტის სახით ადამიანი ორგანიზაცია იღებს თანხას, ეს არნიშნავს პირდაპირ რომ ეს მოღალატე არის, მაგრამ აქეთ უკვე ყველაფერი ნაცელი ხდება, რა გრანტია, რა ხმარდება. ანუ ეს უნდა იყოს ოფიციალურად, გესმით? და ესენი იძახიან, რომ არაო, ისედაც არის ოფიციალური. თუ არის კიდე იყოს, უფრო კარგად დაიხვეწოს ეს ყველაფერი. დაიხვეწოს ეს კანონმდებლობა. თან ჩვენ ხედავთ, რომ ასეთი კანონი მოქმედებს ამერიკაშიც, მოქმედებს ისრაელშიც, მოქმედებს ევროპაშიც, მოქმედებს, მაგრამ იქ ვერ უბედავენ ამ ქვეყნებს ესენი, რომ რეალურად აქ რაღაცნაირად პრობლემები შეიძლება. არა, საქართველოშია მანდამაის პრობლემა. საქართველოში არის პრობლემა, იმიტომ რომ საქართველოში უნდათ მათ არიონ სიტუაცია. საქართველოში უნდათ რომ აი დესტაბილიზაცია შემოიტანონ ქვეყანაში. აი ეს არის მიზანი და მიზანი ყველაფრის თავის. და ჩვენ ვართ ცხელი კერა, დღეს საომარი მოქმედებების ზონა არის მთელი ჩვენი გარშემორტყმული ტერიტორიები სომხეთ-აზერბაიჯანს შორის. კი ეხლა ჩაწყნარდა სიტუაცია, მაგრამ კაც მარიძის როდის იფეთქებს კიდევ? ჩვენ ხედავთ რომ სირიაში ხვალ შეიძლება ისევ გამწვავდეს სიტუაცია, რუსეთ-უკრაინის ფრონტზე ისედაც ხედავთ რა მძიმე სიტუაცია არის. და ამ ფონზე ჩვენ თვალნათლივ გვაჩვენებს ეს გარემოება იმას, რომ საქართველოში მოქმედი აი ეს NGO-ები, ეს ორგანიზაციები, რომლებიც ფულს იღებენ, ამ ფულს რაში იხარჯავენ? ხარჯავენ ეკლესიაზე, ხარჯავენ ქვეყანაზე იერეშების მისატანად. ამიტომ დასკვნები უნდა გავაკეთოთ და უნდა გამოვიტანოთ რეალურად აი ამ ყველაფრიდან ჩვენ ის კონკრეტული ნაბიჯები უნდა შემოიხაზოს, რომლითაც ჩვენ ავიცილებთ ამ გარკვეულ პრობლემებს. იმიტომ რომ არ შეიძლება ესე როდემდე იპარპაშონ ამათმა ამ ქვეყანაში. მით უმეტეს არაერთხელ ცადეს სახელმწიფო გადატრიალება. და ეხლაც ხედავთ რას ამბობენ, რომ ჩვენ უნდა ჩამოვაგდოთო ესენიო. ამათგან არაფერი არ გამოვაო, ამათმა მოგვატყუეს და ჩამოვაგდოთო. აი ეს არის ძალიან სამწუხარო რამ, რასაც ესენი აკეთებენ. დღეს ჩვენ გადაცემაში სტუმრებიც გვეყოლება ჩართვით სტუდიაში და ვილაპარაკებთ ამ თემებზე. ბატონი ტრისტანი, რომელიც არის უსაფრთხოების საკითხებში, არის ექსპერტი ეს კაცი, იმიტომ რომ ამ ადამიანმა გაშიფრა ძალიან ბევრი აგენტურული ქსელი საქართველოში და ამის გამო წესით აი ეს უშიშროების საბჭო არის. ბატონი ტრისტანიც უნდა იმყოფებოდეს, გენერალ-მაიორია ბოლო-ბოლო. ეს კაცი ის კი არ არის, რა ქვია, რაღაცა ეს გენერალ-მაიორობას ტყვილა კი არ ანიჭებდნენ მაშინ. და კაცი გენერალ-მაიორია, აქვს ინფორმაციები, რომელი ინფორმაციებს ჩვენი საშუალები დაუწყებს ქვეყანას. აი რა ხდება ბატონო ტრისტან? ეხლა მე ვერ ხვდები ეხლა. აი ესეთი ლუსტრაცია ხალხი იძახდეს, რომ აგენტები ვართ კი და მოგვეცი ჩვენი აგენტურული ქსელის გაფართოების საშუალება, მე პირველად გავიგე რა.
მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელს, მაყურებელს. ახლა დღეს რაც ხდება ჩვენ ქვეყანაში, ეს დიდი ხანია, ეს ტენდენცია მიმდინარეობს, ძალიან დიდი ხანია. Ну ახლა თუ ისინი მოქმედებენ ფარულად და ფარული მოქმედებების საფუძველზე, ისინი ჩვენ ქვეყანაში ხდნენ როგორც პოლიტიკურ, ასევე ეკონომიკურ საბოტაჟს, ხო? Da faktiurat esegi mimdinare mowlenebi da mimdinare mokvedebebi romeli esegi mokvedebebi chven kveqnisine avdek mokvedebda dges uke isini ghiat mokvedebe da ghiat ai nigabi chamoixsnes da absolutot pidapir arts ki esegi isini malaven romel esegi kveqnis pesamsaghurebs emsaghurebian ristvis aris es tankhebi gamoqopili ra mimartulebit am tankhebs esegi isini aketeben mis mobilizatsias da ra esegi kveqanashi რა დარწმები უნდა მიაყენონ ქვეყნის უსაფრთხოებას. აი ფაქტიურად დღეს დღეობით უკვე ჩვენ ყველა კარგად ვხედავთ ამას აბსოლუტურად. ყველა ის არასამთავრობო ორგანიზაცია, ყველა ის პოლიტიკური პარტია, რომლებიც დღეს არიან მიბმული სწორედ უცხო ქვეყნის პესამსახურებზე, ნახეთ როგორ და რა მდგომარეობაში არიან, რა დღეში ჩავარდნენ ისინი, როდესაც ისევ კვლავ, ესე იგი, ხელისუფლებამ გადადგა ნაბეჯი და ისევ ცდილობს ამ კანონპროექტის უკან დაბრუნებას, ხო? საინტერესო იყო ბატონო თქვენი პოზიციის მოსმენა და ჩვენ ახლა შემოგვიერთდება გადაცემაში ქართული დასის ლიდერი ბატონი ჯონდი ბაღათურია. კარგა ხანია ბატონი ჯონდი, აღარ უყოლია სტუმრად. მოგესალმებით ბატონო ჯონდი. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ბატონო ჯონდი, თქვენ ცხედავთ რამხელა ამბავი და აჟიოტაჟი ატეხა ამ დასავლეთის აგენტურამ საქართველოში, აი ამ გავლენის აგენტების კანონთან დაკავშირებით, რუსულ კანონს რო ეძახიან ესენი. Და ესე იგი, მე არ ვიცი, კანონი რომელიც მოქმედებს ყველა ქვეყანაში, ევროპაშიც, ამერიკაში, აქ დაარქვეს მარტო რუსული კანონი. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი თქვენი პოზიცია, ეს გადაწყვეტილება ხელისუფლებისა, რომელმაც აი მართლაც ძალიან სწორი ნაბიჯი გადადგა, მივათქვარა ბოლომდე და რა წინააღმდეგობები იქნება? აი ძაღლიც კი აღშფოთებულია თქვენთან ამათი მოქმედებით და თავ მეტი რა თქვა ეხლა ძაღლი ადამიანურად ვერ წვის და ისიც გამოხატავს აღშფოთებას. აღშფოთებულები არიან ნამდვილად ყველა ნორმალური ვინც არის. ხმაური რომელიც ატეხა მეხუთე კოლონა არის დაკავშირებული მათ სულთან არ გაუმხილონ ქართულ საზოგადოებას თავისი დაფინანსების წყაროები და ეს პროცესი ბოლომდე დარჩეს ჩრდილში. თუმცა ეს შემთხვევა, როდესაც ხელისუფლებას აწყობს და უფრო მეტიც შირდება მათი ხმაური, იმიტომ რომ ამ ხმაურის ფონზე უკეთესად ჩანს მათი მტრული ბუნება, ანტისახელმწიფოებრივი ბუნება, რაც თავისთავად ხელისუფლებას ამარჩევნების წინ აბსოლუტურად უალტერნატივო არჩევნად წარმოაჩენს და ეს ნამდვილად ასე აქეთკენ მიდის. ბატონო ჯონდი, აი თქვენ როგორ ფიქრობთ ეხლა? ძალიან სარისკო ნაბიჯი გადადგა ისე ხელისუფლებამ, აი კი ეს უნდა მიიღოს, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ ბაიდენის ადმინისტრაცია საკმაოდ გარკვეულ პრობლემებს უქმნის ჩვენ ხელისუფლებას. თან თუ გავითვალისწინებთ იმ გარემოსაც, რომ წინა საარჩევნო გარემო არის, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ერთხელ ხელისუფლება მცადა და ვერ გაიტანა, იმიტომ რომ მასა გარკვეული შეკრიბეს მათ, თქვენ ხო არ ფიქრობთ ეს ნაბიჯი ეხლა რომელიც ხელისუფლებამ გადადგა, ცოტა სარისკო ხო არ არის? აქ იმაზე არ არის საუბარი, კი ბატონო, ეს მისაღებია, მაგრამ რაღაცა გარკვეულწოდ პრობლემები ხო არ, ანუ ხო არ ჯობდა არჩევნების მერე, როდესაც გუნდიც ერთიანი იქნებოდა, რატო ვიძახით? იცით, ხო გახსოვთ, რომ ეს კანონის მიღება უნდოდა თვითონ ხელისუფლების თვითონ ოჯახის წევრები იდგნენ პარლამენტთან და თვითონ ხელისუფლებაში დაიწყო გარკვეულწილად ბზარის გაჩენა. Da amitom es parlamentits es khelisuflebats garkveutsirat gasatsmendirua titonats aghiareben eseni da ai randena kho chota sarisko kho arari ai am kutkhit vizakhi me itsit ra tken absolutno zustat sheamchniet ertislis sin es kanoni an kanonis chavarda gamoitsira khelisuflebis tsevta da mati ojakhis tsevta da interesebam grantebit anu aghusre esenis grantebze სხედან შეიძლება ასე სლენგი ვიხმაროთ და შემამისად შიდა ბზარის გაფორმებას და ამის
ვიზუალიზაციას, მოკლედ ფორმალიზაციას ხელისუფლება არჩია მაშინ უკან დახევა. მე ამ გადაწყვეტილებას არ ვეთანხმები, თუმცა მესმის მაშინდელი ხელისუფლების გადაწყვეტილებას. ხო, მაგრამ რო არ დაეხია ბატონო ჯონდი, თქვენ ხო გახსოვთ, რო ხელისუფლებას ეგ ნაბიჯი არ გადაედგა, აქ შეიძლება ჩვენ მიგვეღო რევოლუციამ, თუ ძალიან კრიტიკული მასა იყო შეკრებილის და კი, მაშინ ხელისუფლებას სხვა გზა არ ქონდა პრინციპში. არა, ნიკოლოს, რევოლუციას ვერ მივიღებთ. გარეთ გამოსული იყო ძალიან ცირე რაოდენობა, სულ რამდენიმე ასეული, თუმცა გაწვრთნილი ბრბო, რომელიც ნუ შეიძლება ერთი კი 200-300 კაცი წესერც ყოფილიყო ეგში მოტყუებული, მაგრამ ძირითადად იმას ეყო ნავარჯიშები მოლოტოვის კოქტეილების სროლაში. მაგრამ ამას აი ეს არ იყო გამოწვევი მიზეზი ხელისუფლების უკან დახევის. უკან დახევის მიზეზი იყო ის, რაც თქვენ თავიდან თქვით და მე რაც მე დაგიდასწრეთ, რომ ნაუდლად ასე არის ხო შიდა ბზარის არსებობა ხელისუფლებაში ამ საკითხის მიმართ. და გავიმეორებ კიდევ ერთხელ, აღმოჩნდა, რომ ხელისუფლების წევრები თვითონ და მათი ოჯახის წევრები არიან დაინტერესებული გრანტების ჩრდილქვეშ ყოფნის, აი ფულადი ნაკადების ჩრდილში მოძრაობის გაუმჭვირვალობით. იმისთვის, რომ ხალხმა არ იცოდეს რა ტიპის გრანტები შემოდის, რა მიზნობრიობით შემოდის და მე რა მიზნობრიობით იხარჯება. შესაბამისად, ხელისუფლება მაშინ უკან დაიხია და მე კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არ ვეთანხმები ამ გადაწყვეტილებას, თუმცა მესმის. მესმის მათი ასე რისკების გაზრდა არ უნდოდა და როგორც პოლიტიკოსი აბსოლუტური გასაგები იყო ჩემთვის მათი ნაბიჯი. ეხლა რისკები უფრო დაბალია და გაგიხსენებთ მე რამდენიმე ეთერში, როგორც მართლაც ისე დაემთხვა თქვენთან არ გქონია ეთერი, თქვენთან არ მითქოს, მაგრამ რამდენიმე ტელევიზიის ეთერში გავიმეორე რომ ვთქვი, რომ ასე იგი ეჭვი მაქვს გონირული ეჭვი, რომ ხელისუფლება ამას ეხლა შემოიტანს. და ამას იცით რა არის? არანაირი ინფორმაცია ამ შესახებ ამ კვლავ შეიძლება არც კი ქონდა ხელისუფლების გადაწყვეტილი იმ ეტაპზე, როცა მე ამას ვამბობდი, მაგრამ მოვლენათა მსვლელობის ლოგიკა და ის პოლიტექნოლოგია, რითაც ხელისუფლება აი წლების განმავლობაში არჩევნების წინ საზოგადოებას თავის თავს თავაზობს როგორც უალტერნატივო პოლიტიკურ ძალას, მაფიქრებინებდა, რომ ძალიან მომგებიანი იყო ხელისუფლებისთვის რაიმე ისეთი კანონის შემოტანა, რომელიც აი ამ ბრბოს, აი ამ საშოვარზე გამოსული ნახირის ტრიბუნებას უფრო კარგად აჩვენებდა საზოგადოებას. ანუ ხელისუფლება ყველა არჩევნების წინ ძალიან როსტატურად წარმოაჩენს თავის ოპონენტებს, ნაცმოძრაობას და მის ანასხლებს, როგორც მთავარ საფრთხობელას სახელმწიფოს და ხალხისთვის, ისე მართლაც არის საფრთხობელა, როგორც ამას წარმოჩენება ჭირდება და ამის შემდგომ თვითონ თავისთავად პოზიციონირებს თვითონ როგორც ერთადერთი ძალა, რომელსაც შეუძლია ამათი დაბრუნების დაბლოკვა და ამ საფრთხის თავიდან აცილება. ნუ ჯერჯერობით რა ვქნათ, ეს ასეა. და ხელისუფლება ძალიან კარგად იყენებდა. ეხლა იგივე გაიმეორა, შემოიტანა კანონი LGBT პროპაგანდის აკრძალვის შესახებ და იყო მოლოდინი, რომ ეს პოლიტიკური ელიტა აჯანყდებოდა ამის წინააღმდეგ, თუმცა აღმოჩნდა, რომ ამ კანონის მიმართ პოლიტიკურმა ამ ბრბომ, ნაცმოძრაობამ და მისმა მინაერთებმა თუ შენაერთებმა დიდი დაინტერესება არ გამოხატეს. ამიტომ შესაბამისად გამჩნდა ლოგიკური ეჭვი, რომ კანონი, რომელსაც უბრალოდ გვერდს ვერ აუვლიდნა ეს ნახირი, იმიტომ რომ აქედან იკვებება, არის სწორედ ეს გრანტების შესახებ კანონი, არ და სახელმწიფოსთვის ნომერ პირველი მნიშვნელობის, ან LGBT პროპაგანდის სხვა კანონებზე უფრო მეტი მნიშვნელობის, დღეს არის სწორედ კანონი, რომელიც მისცემს ხალხს და სახელმწიფოს ან მთავრობას საშუალებას აკონტროლოს უცხოეთიდან შემოსული ფინანსური ნაკადები. ეს არ არის მხოლოდ სოროსის და შეერთებული შტატების ბიუჯეტიდან შემოსული, ბევრი სახელმწიფო და ფული შემოედინება, ჯაშიშური ქსელი აბსოლუტურად დაუჯდა და აბსოლუტურად უპრობლემოდ მუშაობს, მათ შორის ჩვენ მეზობელი სახელმწიფოების ამ გრანტული დაფინანსების წესებით და ხშირად იყენებენ გადარიცხვათა ჯაჭვს ერთი ორგანიზაციიდან მეორეზე, მერე მესამეზე ყვალი დაიკარგოს და ჩვენ გვაქვს შედეგად პოლიტიკური სპექტრის 90%-იანი შემოგვი, რომელიც ფინანსდება უცხო ქვეყნიდან
Pul ხდება, ფული შემოტანა არ არის პრობლემა, ხდება გადარიცხვები და შემდგომში ეს ფული ხარჯება ქვეყნის დესტაბილიზაციაში. ამიტომ ეს კანონი ძალიან მნიშვნელოვანია და ამ კანონს ასევე აღმოაჩნდა თვისება, რომ კლიენტად დაეპირისპირებია ნაცმოძრაობა და ეს მთელი ეს ნახირი, ეს შემადგენლობა. აბა, დღევანდელი ოპოზიციის და კი ხედავთ როგორც აყვირდნენ, როგორც სექტანტები. მაგრამ დიახ. ბატონო ჯონი, აი გეთახვით, მაგრამ იცით რა შეა საქმე? თქვენ რო თქვით, მაშინ ხელისუფლებაში ბზარი გამოშთო და ეხლა არ იქნება ბზარი ეხლა აი ამ სიტუაციაში? აი კარგად მიაგეთ, მოდი შე უბრალოდ რომ შევაჯამო რა თქვა ამას ძალიან მოკლედ უფრო ცოტას თულად თქვი მე მგონი მსმენელმა რომ გაიგოს. ამ დღეს ხელისუფლებას ჭირდება ერთი სხვი ამადგან საფრთხის დემონსტრირება. საფრთხობელის წარმოჩინება და იმის ჩვენება რომ აი ეს ბრბო როგორც დიდ საფრთხეს წარმოადგენს ხალხის და სახელმწიფოსთვის. და ამას ახლა ამათმა თვითონ დაიწყეს უკვე ხელს არ შეუშლის ხელისუფლებაში და ამას ისინი დამდგა ძალიან კარგად გააკეთებენ. რა შეეხება ეს მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ის რა თქვენ ბძანეთ, აქ რაღაც გათვლა არსებობს და ეს გათვლა არის ასევე ერთი წლის წინ არსებული სიტუაციის დიამეტრალურად შეცვლის გლობალურ პოლიტიკაში, არა ქვეყნებში, გლობალურ პოლიტიკაში. გლობალურ პოლიტიკაში ამ ერთ წლის განმავლობაში ძალიან დასუსტდა შეერთებული შტატების და ამ კოლექტიური დასავლეთის გავლენები და მათი შესაძლებლობები მოაწყო სადმე ფერადი რევოლუცია. ისინი დღეს აი როგორც ჩაობში ისე არიან ჩაფლულები ახლო აღმოსავლეთში. ბაიდენის ადმინისტრაცია სამოწყებული აქვს ფერადი რევოლუცია ისრაელში. ისრაელი ყველანაირად ცდილობს და ალბათ მაღალი ალბათობით მოახერხებს შეიყვანოს შეერთებული შტატები, ჩაითრიოს უირანთან ომში. მათ პრობლემა აქვს ტაივანში, პრობლემა აქვს კორეაში, რუსეთთან ხო ომს ფაქტია რომ აშკარად აგებენ. ამიტომ ის რესურსები გარედან, რომელმაც შეიძლება ხელისუფლების შიგნით, ქვეყნის შიგნით, თვითონ ხელისუფლების შიგნით ხელი მოაფათუროს და ხელისუფლების ბირს ამ ივანიშვილს და ხელისუფლების მეთაურებს დაუპირისპიროს შიგნიდან თავისივე შემადგენლობა, ეს უფრო ნაკლები რესურსებია. როგორც ჩანს ეს დაანგარიშებულია და კიდევ ერთი რამ, ამარჩევნების წინ კიდევ უფრო მეტი აქტივობა კოლექტიური დასავლეთ, რომელიც ისაც გაკოტრებულია ისე ისაც თავის შეცხვენილია ქართველ ხალხის წინაშე, იქნება უფრო დაბალი ხარისხის და ამიტომ ვფიქრობ, რომ სწორად არის დრო და მომენტი შერჩეული მისთვის, რომ ეს კანონი გასულიყო. აი მიუხედავად იმისა, რომ ორთავე კანონი დამთხეული არის ნამდვილად არჩევნებისთვის, ორთავე არის კარგი კანონი და ეს ორთავე კანონი უნდა გავიდეს და დღეს ხელისუფლებას აუცილებლად ჭირდება საღად მოაზროვნე ადამიანების, ეს პოლიტიკოსი იქნება, ექსპერტი იქნება, ჟურნალისტი, მუშაკ, ლეხი, საღად მოაზროვნე ადამიანების ხარდაჭერა ამ საკითხში. და ერთი შრომი აქტიურობა შეიძლება ჩვენ ახლა პროცესების მიღმა დავდგეთ, ციკი გიჭერ ხარს, მაგრამ აქ 200-300 კაცს მოლოტოვის კოქტეილებით მოსულს დაამყობინოთ ქვეყანა და ავარიუნოთ ქვეყნის მომავალი. შესაბამისად თუ ნახავთ, რომ ასეთი მცდელობა იქნება, მე აუცილებლად ფიქრობ, რომ ჩვენ ყველანი ქართველები აუცილებლად გავიდეთ. და ეს ბზარი, აი მე რაც კითხე, თქვენ ბზარი თქვენ როგორ ფიქრობთ, მაშინ თუ იყო ეხლა მონოლითური გახდა ხელისუფლება, ანუ ის ადამიანები, პარლამენტის დეპუტატის ოჯახის წევრები, ტელეიმედი რო იქ იდგა იმ და იძახდა არარუსულ კანონს, აი ეს ჟურნალისტები თქვენს რო იცნობთ, ეხლა ესენი არიზამენ იმას, რაც აქამდე ქნეს? ესე იგი, ის ადამიანები, ვინც ამ ადამიანებს მართავენ, ამ ხელისუფლების შიგნით ასევე მეხუთე კოლონას მართავენ, მათი გავლენები არის შესუსტებული. და ეხლა მთელი ანატომიის წარმოჩინება, ასე ხო ხედავთ, მე კი არა, თვითონ ხელისუფლებამ ერთი წლის წინ ვერ გათვალა თავისი მონოლითურობა, რამდენად მონოლითური იქნებოდა და მოუწია უკან დახევა. მაგრამ ეხლა იმედი მაქვს, რომ რაღაც ახალმოცემულობაში ახალი გათვლა დაკეთებული და შესაბამისად ასე იგი იმედი აქვს, რომ ამ კანონს გაიტანენ და მათი მიზანი არამხოლოდ გატანა ამ კანონის არის, მათი მიზანი არის, კიდე ერთხელ ვამბობ, კიდე ერთხელ აჩვენოს სახე
truli buneba ეგრეთ წოდებული ოპოზიციის აი მეხუთე კოლონის და წარმოაჩინოს საფრთხე მათგან ხალხის ბიზა სახელმწიფოს ხალხი და სახელმწიფო ამ საფრთხეს კარგად გზნობს და კარგადაა გაცნობიერებული მაგრამ რამდენად აქტუალური ეს საფრთხე არის დამოკიდებულია ნაცმოძრაობის და ამბრბოს აქტივობაზე ხო ხომ ეთანხმები როცა ეს ბრბო გარეთ არის ქვეფსისი და მოლოტოვის კოქტეილებისთვის საფრთხის განცდა საზოგადოებაში მეტია ამიტომ ის ლაპარაკი ხო იცი რა გუშინ რომ ამთავრობამ რაღაცა პენსიაზე ათილარი არ დავემატა თუ არ კიდე შეიძლება რომელიღაცა პარტია უფრო მომეწონა ეს ლაპარაკი კარგავს თავის აქტუალობას და მთელი საზოგადოებას დარაზმა და კონსოლიდაცია ხდება ხელისუფლების ირგვლივ და არჩევნებზეც აქტიურად მოდიან ასე რომ ორი კურდღელი ხელისუფლებას ამ შემთხვევაში ეყოლება დაჭერილი ერთი ის რომ იგი გააქტიურებს და მოიყვანს თავის ელექტორატს და კიდე განაცხადებულ ელექტორატს სამართლიანად განაცხადებულსაც შეიძლება მაგრამ მაინც მოიყვანს ხუთთან და ასე იგი აიძულებს ხომ ამისთვის მეორე მხრივ ჩვენ ვიყავ ორ ძალიან მნიშვნელოვან სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვან კანონს ერთი რომელთან ჩვენ გავაკონტროლებთ ფინანსურ ნაკადებს ანუ ფულების დინებას რომელიც უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებიდან შემოედინება და ქვეყნის დესტაბილიზაციაზე მუშაობს და მეორე მხრივ ჩვენ დავასუსტებთ LGBT და ცხოვრების გათახსირებული აბსოლუტურად გარყვნილი წესის პროპაგანდას მოზარდებში ეს ორთავე ძალიან მნიშვნელოვანია. აი ლა კიდე კარგი კანონის აი გარკვეულწილად ინიციატივას დაედო საფუძველი აი კოტირებასთან და კოტირების გაუქმებაზე როდესაც ინიცირება მოხდა ამაზე წიო კი ატეხეს ამ ზონდერ ფემინისტებმა ანუ როგორც შანს ხელისუფლება ნუ პრინციპში ეხა კი ვიღაცა იტყვის რომ ეხა ესენი პიარს იკეთებენ არჩევნებზე ხმები ოღონდ კაი გააკეთონ და მე დაუჭერ ხარს ამ პიარს ეხლა ვიღა ტერიტორიები რომ დააბრუნოს და რო თქვა რომ ეხა იმიტომ დააბრუნეს რომ ხმები მიიღონ ოღონდ კაი გნა და ვიდა ეძებს ეხლა ეს კოტირება რომ გასაუქმებელია ეს ხო უდაო არის ეს რომ მაგალითად LGBT გარყვნილების პროპაგანდაც რომ გასაკეთებელია უდაოა ესეც რომ აგენტების კანონი რომ მისაღებია უდაოა მაგრამ თქვენ როგორ ფიქრობთ? ეხლა ეს მარტო ამ არჩევნებისთვის კეთდება თუ მე რაღაც ესეთი შტაბეშტილება მექნება ბატონო ჯონდი რომ თქვა მარტო არჩევნებისთვის არ კეთდება ეს რაღაცა სხვა დიდი რაღაცისთვის კეთდება. ესე იგი, უბრალოდ ერთი ეს კოტირების თემაც, ანუ გენდერული ბალანსის შენარჩუნება ხალხმა როიცოდეს. ვის მაგრამ კანონში არსებობდა ასე და აუცა ამდენი ქალი უნდა იყოს. ხო, გაუკეთე ეს გაჩნდა ეს იყო წინაპირო მე რომ ამდენი მე LGBT ანუ ამდენი გეიც უნდა ჩასვა ასე აკეთკე რომ წასული ესეთი კანონი მიღებული აქვს სხვა ქვეყნებში უკვე უბრალოდ ხელისუფლებამ დრო და მომენტი კარგად შეარჩია და ძალიან ხელსაყრელი პირობები შეარჩია ამისთვის და მარტო არჩევნებთან არ არის დაკავშირებული არჩევნებთან დრო შეარჩია ესეთი მომენტი რომ ორმაგის ორი კურდღელი დაიჭიროს და მე ვფიქრობ რომ ამ დროს ამ შემთხვევაში მართლა შეიძლება ორი კურდღელი დაჭერს თუ რამდენად ფრთხილავს სწორად წავენ და არაკლიათ სიფრთხილე ხლა ამ ბოლო პერიოდში და გარდა ამისა ეს დაკავშირებული არის რაც მე ზევით გითხარით გლობალურად მიმდინარე პროცესებთან აი ეს გლობალური აი კობახიძე რო ეძახის ომის პარტია კარგი შეფასებაა მე გლობალური LGBT პარტიას ვეძახი მაგრამ ორთავე ერთად არის ომის პარტიაც არის ეს LGBT პარტია არის სწორედ ომის პარტია და LGBT თემა არის თავარი მიზეზი სწორედ ამ სოფლიოში წამოწყებული კონფლიქტების ეს პარტია დასუსტებულია ჯერ ერთი იქ სადაც თავარი ბუდე ჰქონდათ მოწყობილი შეერთებულ შტატებში იქ აგებენ არჩევნებს და იქ კარგავენ ძალაუფლებას რა თქმა უნდა ეს გლობალური ომის პარტია ჩემი ტერმინოლოგიით რო თქვა გლობალური LGBT პარტია არ გაქრება იარსებებს მაგრამ ტრამპი და ტრამპისტები ტრამპიზმი ამ შემთხვევაში კარგი გაგებით ვამ ტრამპის ძალიან გაძლიერდა ან კონსერვატიზმი შეერთებულ შტატებში ძალიან გაძლიერდა და ამან მიიღო სოფლიო მოძრაობის სახე ეს უკვე აღარ არის ესე რაღაცა საქართველოსში ცალკე კონსერვატ სხვათა შორის ყველაზე ძულად საქართველოსია კონსერვატიზმთან დაკავშირებული საქმე იმიტომ რომ არანაირი მიზნობის ცენტრი არ არსებობს არანაირი კოორდინაცია პარტიებს შორის არსა თუ ასე ვიღაცა არის ამ პლატფორმაზე უფრო ერთმანეთს ებზვიან და ერთმანეთს ლანძღვით არიან დაკავებული ვიდრე სხვა რამით მაგრამ სწორათა თქვით ბატონო ჯონდი აი ძალიან სწორა და მინდა რომ აი მაგაზეს გავამახვილოთ ყურადღება ჯო ესენი ამ ნაცებს ეზიზღებათ ერთმანეთი მაგრამ ჯდებიან ერთმაგიდასთან და რაღაც საკითხები რომ რაღაცაზე ერთიანდებიან და
აქ ჩვენთან რაღაცა თითებზე ჩამოითვლი ამ კონსერვატიული ფლანგზე ყოფ ადამიანებს. შეიძლება ხალხი ბევრია, მაგრამ მე ვამბობ, ვინც ამ სფეროში ვართ, ანუ პარტიები, ექსპერტები და ერთმანეთის ჯიჯგუნა, ერთმანეთის გაუტანლობა და არ ვიცი, ეს რაღაცა სენი არის ჩვენი, რა უბედურება არის, არ ვიცი. რა არის ეს სენის, ეს უჭგობის შედეგია. ისინი იმათ მეტი ჭკუავთ, ვიდრე ჩვენს კოლეგებს იმათ, ვინც ჩვენსავით აზროვნებენ და ვინც კონს ამ ასე იგი ტრადიციონალისტურ ფლანგზე დგარან. ერთის ხრივ და მეორე ხრივ უახლეს ნეობის პრობლემაც არის, ესე იგი არიან ადამიანები, რომელსაც გადარჩენილი სამშობლო კი არ უნდა, მის მიერ გადარჩენილი სამშობლო უნდა. მე მახსოვს ეროვნულ მოძრაობაში, ეხლა არ ვიტყვი ვინ ვიზე თქვა, ეგ და ზოგიერთს თვარცების ვიად გამსახურდიან თქვა, ზოგსო ეროვნულ მოძრაობა უყვარს, ზოგ თავის თავი ეროვნულ მოძრაობაშიო. აი არიან ადამიანები, რომელსაც სამშობლო კი არ უყვარს და კი არ აღელვებს. თავის თავი და თავისი პოზიცია და თავისი გავლენები აღელვებს ამ სამშობლოში და ეს პრობლემა არსებობს, მაგრამ მე მინდა აი ასე და ასე ლაპარაკობდი, ის დავასრულო ბოლომდე. დღეს ახლა ეს მოძრაობა ძალიან ძლიერია ევროპაში. ძალიან გაძლიერდა საფრანგეთში ლეპენი ძალიან. ვარაუდობენ, რომ ევროპარლამენტის არჩევნებს მაკრონს ლეპენი მოუგებს. და მაკრონის ეს აბსოლუტა სულელური ბრიყული განცხადებები ახლა და ეს რაღაც ეს მაჩოს თუ ნახეთ ეს რაღაც ფოტო რო გა ფოტოშოპი რო გააკეთა ვითომ მკლავები აქვს და ვითომ მუსკულები აქვს და რაღაც ეს კუნთებით არის მე აჩვენეს რომ თუ მისი მოკაშვებული მკლავი ეს უცხოანაერია ან წარმოიდგინე სამემო დაეცი ახლა პრეზიდენტი რო ოქსიოს ხელთათმანებით ფოტოშოპში კუნთები დაიდო და ძალიან ცუდი მდგომარეობა აქვს ქრისტიან დემოკრატებს, ანუ მერკელის თავრობას და სოციალ დემოკრატებს შეერთებაში გერმანიაში და ძალიან ძლიერია ალტერნატივა და სარავა ეს მემარცხენია უფრო, მაგრამ ისინი ამ პლატფორმაზე დგანან, ნუ შეერთებულ შტატებში ხედავთ, ორბანს ხედავთ, სლოვაკეთში ხედავთ რა ხდება, გლობალური უმრავლესობა, აი გლობალური სამხრეთი, ჩინეთი და არაბული ესენი ხო საერთოდ ტრადიციონალისტები არიან და იქ ასეთი დოსით ეს კი გაბედავს ადამიანი ასეთ თემებზე საუბარს, რაზეც ჩვენ ახლა გვაქვს ლაპარაკი. შესაბამისად პროცესი ძალიან სწორად ვითარდება, უბრალოდ ახლა ამას უნდა ბოლომდე მიყვანა და ჩვენ ამ კონტექსტიდან არ უნდა მოვარდეთ. ახლა ჩვენ ირგვლივაც სამეზობლოში იგივე ხდება. გადახედეთ სომხეთი, ასე სომხეთი ახლა ის აი სომხეთი დაადგა ახლა იმ გზას, რასაც სააკაშვილის დროს საქართველო ადგა და ეს ძალიან სამარცხვინოა ჩვენი მეზობელი ხალხისთვის, კი არა მათი მთავრობის, თუ ხალხი ისეთივე კარგი ხალხია, როგორც ადრე იყვნენ. ხო, მაგრამ მაგაშიც ახლა ხალხი ირჩევს პრემიერს, რა ქვია, პრემიერს, ახლა ის რომ რაც ხდება სომხეთში, ეგ ხალხის ბრალიც არის, მარტო პაშინიანის ბრალი არ არის. მათაი სააკაშვილი ჩვენი არჩეული არ არის, კი ბათუ ამ ხო და მაგიტო ვიღე ჩვენი ბრალიც იყოს. ჩვენი ბრა, მაგრამ ჩვენ ახლა პრინციპში არჩევნები გაგვიყალბეს ახლა მაგათმა და იქ სომხეთში ანუ ვარდების რევოლუციის დროს არაფერი არ გაუყალბებია ჩვენმა ხალხმა ტაშპანდურით მოაგზავნა სააკაშვილი და ჟვანია თავის დროზე ხელისუფლებაში. არა, ეგ კი თავიდან კი, მაგრამ 2008-ში მოიცი ქვეც გაყავდა 2008-ში ამაზე მეტი ჭკუა ქონდა და ნუ ახლა ძალიან დიდი და გონირულია ჩვენ რომ ჟვანია მოკლულია და ჩამოცილებული შეიძლება ასე არც განვითარებულიყო პროცესი მე ამას ვერ გეტყვი როგორ განვითარდებოდა მაშინ მე როგორ ფიქრობთ, აი ბოლოს რო შევაჯამოთ ყველაფერი, ძალიან საინტერესოა თქვენი პოზიციები. თქვენი აზრით ხელისუფლება შეძლებს გატანას ამ აგენტების კანონის თუ კლავა შეიძლება ისევე ის სცენარი განმეორდეს, როგორც ეს მაშინ იყო, როდესაც გაიტანეს უკან? ისე მე განწყობილი ვარ, რომ ჩვენც ჩავერიოთ ამ ამბავში. მეტი რაღა ჩავერიო, მე ყველაფერს ვაკეთებ აქედან რომ ხარდავ. ნამდვილად, მაგრამ მე ფიქრობ, რომ თუ ჩვენ ნახეთ რომ ხელისუფლებას დაიწყო ეს ამ ტიპის ზეწოლა, ჩვენც არ ნიშნავს ხელისუფლებას უკანდახევის საშუალება და ჩვენ შევიკრიბოთ. თქვენ კიდევ ერთხელ შეგიძლიათ დაგვეხმაროთ იმით, რომ ჩართები გავაკეთოთ თქვენთან და ხალხის მობილიზაციაში და ჩვენც გამოვიდეთ ქუჩაში. აბერტი თუ დათვლაზე მიდის, ჩვენც დავათვლებიო, ჩვენ ისინის გადავთვალოთ და ჩვენ კაცობისთვის და ქართველობისთვის გამოსული ხალხის და ერთმანეთის დავითვალოთ რა, რამდენი ვართ. არ გაინტერესებთ ერთი დათვალიერება, ერთი აღლუმი ჩვენ ჩავატაროთ. ხან ვიღაცა ატარებს აღლუმს და ხან გეები ეთხოვენ და ხან ალგებეთ ამ აღლუმების ჩატარებას და აღლუმი გამარჯვებას ნიშნავს და მოდი რა ქართველებმა კაცებმა ჩვენმა
ძმებმა და მეზობლებმა და თუ მეზობლებმა კი არა, ხო, კარის მეზობლებმა და აზერბაიჯანელი კი მაგ რუსი, ქართველი, სომეხი თუ ოსი, ყველა მეტად ვიზეემოთ კაცობა და ადამიანობა და არა ეს ნახირის და ამ სამასხენო ადამიანების დიქტატი. გეთახმებით, გეთახმებით. დიდი მადლობა მიდა გითხრათ ბატონო ჯონდი, საინტერესო იყო როგორც ყოველ თქვენთან საუბარი და რა ვიცი ყოველთვის სიამოვნებით დაგითხობ ჩვენი გადაცემის ეთერს. კარგად. მეც ყოველთვის სიამოვნებით ჩაგერთვებით. გაიხარეთ, გაიხარეთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ბატონი ჯონდი ბაღათურია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ბატონო ტრისტან აი ხა მართლაც აი ბოლო-ბოლო ხა ჩვენც უნდა ვთქვა ჩვენი სიტყვა რა. მართლა ვერ გავიგე ამ პიდარასტების საბლატაო სადარი რა ვეღარ გავიგე რა. ბატონმა ჯონდი ძალიან კარგად. აბა ეხლა როდემდე უნდა ვითმინოთ აღარ ვაუ. აქედან გამომდინარე რა ჩვენც ეხლა რა ბატონმა ჯონდი ბძანა რა თქმა უნდა სრული მზაობა არის იმისა რომ ქლიანობაში მთელი ეს კაცები, ქართველები, ბაშკაცები, ოჯახის ტრადიციის მატარებელი ადამიანები და ქლიანობაში ეს საქართველოსათვის თავდადებული ადამიანები მართლაც შევიკრიბებით და მოხდება ეს ეს ძალიან ორგანიზებული და გრანდიოზული შეკრება მოხდება და აი ამ ნიღაბჩამოსულ აგენტებს რომლის ზებნაც აღარ გჭირდება ჩვენ უკვე და რომლის ესე იგი გარკვეული ინფორმაციების მოპოვებას აღარ გჭირდება რადგან ისინი უკვე ლუსტრირებული არიან და რადგან ის იმათ უკვე თვის ლუსტრაცია მოახდნენ და ჩვენ უკვე კარგად ვიცით, კარგად ხედავთ ვინ არიან ეს ადამიანები და რას აკეთებდნენ ამ მთელი წლების განმავლობაში ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ, ჩვენი ოჯახების წინააღმდეგ, ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების წინააღმდეგ. აბსოლუტურად ყველას მოეთხოვება პასუხი და მოეთხოვება ძალიან ისე რომ ფაქტიურად მთელი თავისი ცხოვრება ისინი იქნებიან წელ გადატეხილები და ჯობს რომ ეხლა აქ გუშინ გამოხდა ეს ელისაშვილი, ალეკო ელისაშვილი, ვინ არის ალეკო ელისაშვილი, ერთი გამაგებინეთ და მე მინდა გითხრა თქვენ ხალხნო, საზოგადოებაო, რა გაუკეთებია ამ ქვეყნისთვის ალეკო ელისაშვილიო დღეს ის პარლამენტში უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში და სახმის გაფუჭებით ეს არაფერს არ აკეთებს. მთელი მე კარგად ვიცნობ, აქ ადამიანზე კარგად ვიცი, მაგისი მოღვაწეობა, მთელი ცხოვრება, თავისი ცხოვრება თითი-თითი არ დაუდვია. იყო სულ ასე დემაგოგი, იყო სულ ასე შანტაჟისტი, იჭერდა ხალხს პირდაპირ ეთერში. როდესაც ესე იგი იქ რაღაც გარკვეული პოლიტიკური დებატები მიდიოდა და უშვებდა ციხეებში. დღეს გამოდის ალეკო ელისაშვილი და საზოგადოებას მოუწოდებს რომ ესე იგი ჩაიცოთ აბჯალიო. აბჯალი კი არ უნდა ჩაიცვა, შენ ბიჭო, პრეზერვატივი უნდა ჩამოიცო თავზე და ისე უნდა იარო ამ ქვეყანაში. ეს ადამიანი ხარ შენ. შენ ხარ ერთი პროვოკატორი და ერთი შანტაჟისტი ადამიანი, რომელიც ამ ქვეყანას ხელს უშლი. და იმიტომ გეწვის ახლა შენ ერთი ადგილი. ერთი ადგილი იმიტომ გეჭვის რომ შენც მაგ იმაზე ხარ მიმბული აგენტურულ ქსელზე და შენც მაგ დაფინანსებაზე ხარ მიმბული და აბა საიდან ამდენი შენ ფეშენებული სახლები და ცალცალი კალოშით დაიარებოდი სანამ პარლამენტში მოხვდებოდი ცალცალი კალოშით და ლუკმაპურის ფული არ ქონდა ხო დადიოდა ლაღებობდი ქალაქში ქუჩა-ქუჩა და რაღაც პროვოკაციებს აწყობდი და ეხლა საიდან ამხელა ვილები ამხელა ესე იგი თანხები ეს გამაგებინა საიდან და სწორედ აი ეს თანხები არის ის თანხები რომელი თანხების ლუსტრაციაც უნდა მოხდეს დღეს ჩვენ ქვეყანაში და დავინახოთ საზოგადოებამ ვინ არიან ეს ხალხი საიდან მოედინება ეს თანხები რისთვის არის ეს თანხები და ვინ იხმარს ამ თანხებს და ხმარდება თუ არა ეს თანხები ხალხს და ხმარდება თუ არა ეს თანხები ქვეყნის სტაბილიზაციას, ქვეყნის ეკონომიკის ზრდას, ქვეყნის პოლიტიკურ სტაბილიზაციას და ამა თუ იმ გარკვეულ პროექტებს, რომელი პროექტებიც არის საზოგადოებისთვის, ხალხისთვის, სოციალური პროექტები და ასე შემდგომ, ხო, სოფლის მეურნეობის პროექტები, მაგრამ ეს თანხები სწორედ არის მომართული იმისათვის, რომ ქვეყანაში შექმნან უმართავი სიტუაცია. ქვეყნის უსაფრთხოება დღეს, ნახეთ, უბრალოდ პატარა მაგალითს მოგივყვეთ. ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება დღეს არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში. რატომ? იმისათვის, რომ სწორედ მსგავსმა ორგანიზაციებმა ჩააგდო ეს ქვეყანა ასეთ მდგომარეობაში. გირჩი, რომელიმა გირჩმა თავიდან ბოლომდე არაბძოლის უნარიანი გახადა ჩვენი ქვეყანა. გააუქმა საყოველთაო გაწვევა, გააუქმა სარეზერვო სამსახურები, გააუქმა სამხედრო სწავლებები სკოლაში, ინსტიტუტებში გააუქმა სამხედრო სწავლებები, სამხედრო კათედრები და ასე შემდგომ. მთელი პატრიოტული სწავლებები, გააუქმეს სამოქალაქო თავდაცვის შტაბები, ხო, გააუქმეს სათადარიგო რაიონები. და გააუქმეს მთლიანობაში მთელი ეს უსაფრთხოების ქოლგა ჩვენი ქვეყნის. ვინ გააკეთა? გააკეთა სწორედ აი ესეთმა მსგავსმა ორგანიზაციებმა. და დღეს ახლა ნახეთ რა ხდება. რომ რატომ აკეთებდა გირჩი ამას? იმიტომ აკეთებდა რომ მას ჰქონდა კოლოსალური დაფინანსებები ამას უნდა გაჩვენებდით. იმიტომ აკეთებდა რომ ის პირდაპირ იყო მიბმული იმ თავიანთ კურატორებზე, რომელი კურატორებიც ავალებდა მათ
ამ თანხების სანათუთო ქვეყნის სტატუსი დაენგრიათ, ხო? ამიტომ აკეთებდნენ ამას. და ამიტომ არის ეს ეკა გიგაური, ამიტომ არის ეს ლომჯარია, ამიტომ არის ეს ფემინისტი ბაია პატარაია, რომელიც ებჯის ოჯახურ ტრადიციებს. ნახეთ რა მდგომარეობაა დღეს ჩვენ ქვეყანაში. მამაკაცების 80% დღეს საჯერს იხდის ოჯახურ ძალადობაზე. ეს არის ყველაფერი სპეციალურად გაკეთებული და სპეციალურად შექმნილი იმისათვის, რომ ქვეყანაში დაენგრეს ქართული ოჯახები, ხო? და ქვეყანაში ფაქტიურად შეცვლეს დემოგრაფიული ზრდა. ესეც პირდაპირ ამ თანხებზეა მიბმული აბსოლუტურად და ეს ორგანიზაციების პირდაპირ ამ თანხებით იკვებებიან და ამ თანხებით არის რომ ამას აკეთებენ. რატომ არის დღეს ჩვენ ქვეყანაში სოფლის მეურნეობა ასე ცუდ მდგომარეობაში და გაპარტახებული? იმიტომ რომ სწორედ არის მსგავსი ორგანიზაციები, რომლებიც ებზვიან ამ თანხებით და გამომდინარე სოფლის მეურნეობას და საქართველოში ფაქტიურად სოფლის მეურნეობა გაჩანაცვლეს და განადგურდეს. როდესაც თავის დროზე საბჭოთა კავშირის დროს ერთ-ერთი ძლიერი ქვეყანა იყო სოფლის მეურნეობის კუთხით საქართველო, ხო? ესეც სწორედ ამის ის არის მიმართული და ამიტომ არის საჭირო რომ ხელისუფლებამ ეს კანონი უნდა მიიღოს. ებენ ჩვენი ეგრეთ წოდებული დასავლელი პარტნიორები, აი არ გაინტერესებთ ამ კანონთან დაკავშირებით, აი მოუსმენოთ. ამერიკელი სენატორები ქართულ ოცნებას მოუწოდებენ უარი თქვან რუსულ კანონზე. ჯიმ რიში და ჯინ შაჰინი პირდაპირ ამბობენ, რომ საქართველოს ხელისუფლების მოქმედებებით იმედგაცრუებულები არიან. წინა მარტის მოვლენებიდან ერთი წლის თავზე ცოცნება ჯიუტად ამტკიცებს, რომ ეს კანონი ქვეყანას სჭირდება და რომ აქ სადავო არაფერია, რასაც გავლენიანმა სენატორებმა მოკლედ და მკაფიოდ უპასუხეს. ამ კანონის მიღებით ევროკავშირისკენ მიმავალ ქვეყანაში ოპოზიციის დევნა და სამოქალაქო საზოგადოების გაჩუმება პუტინის მეთოდებით დაიწყება, რადგან კანონი არის რუსული სტილის. წარმოუდგენლად იმედგამაცრუებელია საქართველოს მთავრობის მიერ უცხოელი აგენტების შესახებ კანონის დაბრუნება. ეს ყველაფერი კიდევ უფრო ყოფს ქვეყანას. ის მსგავსია იმ კანონებისა, რომლებსაც რუსეთი იყენებს სამოქალაქო საზოგადოების შეზღუდვისა და პოლიტიკური ოპოზიციის ჩასახშობად. საქართველოში დემოკრატიულ ხელისუფლებას ამის მიზეზი არ უნდა ჰქონდეს. ქართულმა ხალხმა 2023 წლის მარტში მასობრივი დემონსტრაციებით უარყო ეს შემოთავაზებული კანონი. ეს კანონპროექტი არამხოლოდ არასწორი მიმართულებით წაიყვანს პოლიტიკურ პროცესს, არამედ ზიანს მიაყენებს საქართველოს ტრანსატლანტიკური ინტეგრაციასა და მის მომავალს ევროკავშირში. ოქტომბერში დაგეგმილი არჩევნები გადამწყვეტი მაჩვენებელი იქნება საქართველოს დემოკრატიული მომავლისთვის. ჩვენ მტკიცედ მოუწოდებთ საქართველოს პარლამენტს უარყოს ეს წინადადება. ეს არ არის შტატებიდან წამოსული ერთადერთი გზავნილი. რუსული კანონის ავკარგიანობას ოლიგარქის პარტიის ლიდერებს ახსენებენ სახელმწიფო დეპარტამენტიდანაც. ენტონი ბლინკენის უწყების მაღალჩინოსანი ოცნების ხელისუფლებას ურჩევს ისტორია იმეცადინოს და გაკვეთილი წარსულის სუდი გამოცდილებიდან ისწავლონ. ამ კანონზე უარის სათქმელად გასულ წელს ქუჩაში 10,000-ობით მოქალაქე გავიდა, ამბობს მეთიუ მილერი. სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერი ფიქრობს, რომ ქვეყანას ახლა ევროინტეგრაციისთვის ისტორიული შანსი აქვს. ამ პროცესში ქართველ ხალხს უნდა კონდეს ამერიკის იმედი, თუმცა ხელისუფლების მოქმედებები შტატებში აფიქრებინებთ, რომ ეს პროცესები ქვეყნის სასიკეთოდ არ იქნება მიმართული. ნახეთ ცნობები, რომ ისინი პოტენციურ კანონპროექტს განიხილავენ. მხოლოდ იმას ვიტყვი, რომ გასულ წელს ათობით ათასი ქართველი ქუჩაში გამოვიდა, რათა საჯაროდ გამოეცხადებინა ევროპული ამბიციები და უარი თქვა ამ კანონის მიღებაზე. საქართველოს ისტორიული შესაძლებლობა აქვს ევროკავშირთან გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებები გახსნას და ჩვენ მზად ვართ გავაგრძელოთ ამ პროცესში საქართველოს მხარდაჭერა. ესე იგი, ეხლა ატყობთ ეხლა რა შეა საქმე. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი ფაქტობრივად საქართველოში გვიწყობს არეულობას რა. ესე იგი, ესეთი კანონი თვითონ ამერიკაში მოქმედებს ევროპაში და გვეუნებიან, ესე იგი, რომ გმობენ ამას, რომ ჩურმე ჩვენ აქ უნდა მივცეთ ასპარეზი, ეს პატარა ქვეყანა უნდა იქცეს ასპარეზი 1000 ჯულის აგენტურისათვის. აქ მარტო თქვენ არიფიქროთ დასავლეთის აგენტურაზეა ლაპარაკი. აქ ჩვენი მეზობელი ქვეყნების აგენტურა ძალიან კარგად პარპაშებს და ძალიან კარგად მოქმედებს. აქ მარტო დასავლეთზე არ არის საუბარი. და ესე იგი საქართველოში თუ კი რამე კანონს იღებს, ვინ ეკითხება ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტს, მაინტერესებს. ესეთი თუ რამეს ფულს უშვებენ იქიდან ამერიკიდან, უშვებენ თავიანთი ეგრეთ წოდებული აი ამ მოღალატე NGO-ებისთვის, რომლებიც ჩვენთვის არის მოღალატე, თორე თავიანთვის ერთგულებია რა თქმა უნდა. აი როდემდე შეიძლება ამ ყველაფრის მოთმენა ჩვენთვის გაუგებარია? ეს არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია, ახლა მე ვერ გავიგე რა. მათი ესეთი მდგომარეობაში ჩავარდა, ეს იმას ნიშნავს, რომ გარკვეულად ინტერესია, რა თქმა უნდა, მათი დიდი ინტერესი არის ამ ქვეყანაში იმისა, რომ მათმა აკონტროლონ ეს ქვეყანა და ამ კონტროლის საფუძველზე შესაბამისად, ესე იგი, მართონ ისე როგორც უნდათ.
ამიტომ არის მათი ინტერესი და კიდევ იმას მეცაც გეტყვით. მათი ინტერესი ისიც არის რომ თანხები რომლებიც მოედინება ამერიკის შეერთებული შტატებიდან და იმ ქვეყნებიდან რომელ ქვეყანასაც წავ თავთავეთი აგენტურები აქვს ქვეყანაში და მოქმედებენ ამ თანხების გარკვეული ნაწილი ბრუნდება უკან მათთან მათ ჯიბეებში და ჯიბეებს ისქელებენ ისინი ჩვენი ქვეყნის უბედურების ხარჯზე და აქ ეს ადამიანები რომელი ადამიანების დღეს მოქმედებენ და რომელი ადამიანები დღეს ანგრევენ ამ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას და ჩვენი ქვეყნის ინტერესებს ამათ Ara interesert, ara interesert, arafeli. Esen yaren usamşoblu adamiyan ebi. Esen yaren udedemavu adamiyan ebi. Esen yaren udazma udmu. Esen ki absolutat uistori adamiyan ebi. Guli gamişte. Rami yartko suanda iratmet ki. Mati, mati interes ebi. Arizim, kolol nam kolot, tanhebi, aygun, çaydon, cibeşta. Am kweganashi, ram okteba da, ram dgomare uba ekteba da, rogor tari marteba, es kwegana da, rogor esen ki, ahtkeba, sakatulo, teydorun, tlianobo bevda, rogor gazliya teba, koiz ekonomika. Mat ara interesert. Misini arayan kitabı imeurep უდედ მამო ადამიანები და უდედ მამობაში არის მათი დიდი ბოროტება და ეს ბოროტება რომელი ბოროტებად მათ აქვს პიტაპით თავის ტვინში ჩანერგილი და არის ეს გამჯდარი მთლიანობაში ესენი ამათ იყენებენ სწორედ ის უცხო ქვეყნის სპეცსამსახურები და პიტაპი არიან მიბმული საქართველოში ისინი დღეს საკმაოდ კომფორტულად გზდობენ თავს და რატომ გზდობენ კომფორტულად თავს ფინანსები ძალიან საკმაოდ კარგი აქვთ აბსოლუტურად გადაადგილებებში პრობლემები არა აქვთ კომფორტულად ცხოვრობენ ბინები აქვთ სახლები აქვთ აბსოლუტურად ფეშენებული ისა აქვთ აგარაკები აქვთ ხო ყველანაირად არიან უზრუნველყოფილი ამავდროულად სახმის გაფუჭებაში დღეს მათ კანონი ხელს არ უშლის იმიტომ რომ კანონი არ არის დღეს ქვეყანაში რომელი კანონიც ფაქტიურად მოახდენს მათ ლუსტრაციას და აი სწორედ ის კანონი არის ახლა რომელ კანონსაც უკვე ესე იგი ხელისუფლება ისე კლავ უკან აბრუნებს პარლამენტში და შესაბამისად ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იქიდან გამომდინარე რომ ბოლომდე აბსოლუტურად გაიტანოს ეს კანონი და ეთხელა სამუდამოდ ამ კანონის მიღების საფუძველზე დაისვენებს ეს ქვეყანა დაისვენებს ეს ქვეყანა ამ მახინჯებისაგან სულით მახინჯებისაგან დაისვენებს ეს ქვეყანა ამ აგენტურისაგან და ფაქტიურად მთლიანობაში მთელი ეს არასამთავრობო ორგანიზაციები რომლებიც აგლებდა ქვეყნის უსაფრთხოებას აბსოლუტურად იქნება ისინი ყველა განეიტრალებული გასაგები ახლა აი ჩვენ მაგალითად გვახსოვს რომ საქართველოსში როდესაც ამ სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ იბრძოდა არასამთავრობო ორგანიზაციები მოწოდების სიმაღლეზე იყვნენ ეს ხალხი მაშინ სააკაშვილის გუნდრუკს უკმებდა და მაგალითად სად იყო საერთაშორისო გამჭვირვალობის ხელმძღვანელი ხო გვახსოვს იყო 2011 წლის 26 მაისს ჯილდოებს ურიგებდა იმ ხალხს ვინც კი არბებდა იმ მიტინგს მაგალითად ეს ნინო ლომჯარია ლაპარაკობდა რომ როგორი კარგი საარჩევნო გარემო იყო სამართლიანი არჩევნები ეს სხვა ის ადამიანებიც რომლებიც პარლამენტში ხმას არ ამოიღებდნენ იგივე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი ეხა რომ სასამართლოზე თავს იგიჟებს ერთი სიტყვა არ დაწერს ნია იმ 99%-იან გამამტყუნებელ განაჩენებზე და ერთი გამამართლებელი პროცენტი არ იყო მაშინ. აი ამ საკითხებში ძალიან აქტიურად იყო ჩართული პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისათვის ხემძღვანელი ქალბატონი ნანა კაკაბაძე, რომელიც ახლა შემოგვიერთება ჩვენ გადაცემაში. მოგესალმებით ქალბატონო ნანა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ქალბატონო ნანა, აი ხედავ თქვენ რომ უკვე იგივე სცენარი მეორდება. ესე იგი, როგორც კი ხელისუფლებამ მიიღო მართლაც ძალიან საჭირო და დროული გადაწყვეტილება, პირველ რიგში კვოტირება გაუქმდა და აი ეს გენდერ ფაშისტური, ზონდერ ფაშისტური სექტა დამარცხებულია. აი ახლა აი ამ აგენტების კანონთან დაკავშირებითაც იგივე ამ რუსულ კანონზე არის აქცენტი. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა განცხადება გააკეთა ჩვენმა მეგობარმა ეგრეთ წოდებულმა სენატორებმაც. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ხელისუფლება ხომ არ მოხდება ისე რომ კიდე უკან დაიხებს? თქვენ გაქვთ იმის იმედი რომ ეხლა მაინც გაიტანენ ამას ბოლო-ბოლო და ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში კანონს დაემორჩილება ყველა? დიახ. იცით რა არის? ჯერ ერთი მინდა გითხრათ რომ ეს კანონი არ არის სრულყოფილი. ის არ ეხება რაც არის კანონის სერიოზული ხარვეზია კანონის რომ ეს არ ეხება ინდივიდებს. იმიტომ რომ მათ შეუძლიათ ეს გრანტები მიცენ არა ორგანიზაციას, არამედ ინდივიდებს და იმით იმათი ხელით გააკეთონ. ანუ მე მინდა დღეს გამოვაქვეყნებ კიდევაც ჩემ პოსტს, სადაც ამაზე ხაზ გასმული იქნება, რომ ეს არა მარტო ორგანიზაციებს უნდა შეეხოს ინდივიდებს, იმიტომ რომ მე პირადად
თავის დროზე 2013 წლამდე უამრავი ინდივიდუალური გრანტი მაქვს აღებული, რომლის საშუალებითაც ოფისის დაქირავება შეიძლებოდა, ხალხის დაქირავება და ყველაფერი, რაც კი ორგანიზაცია შეუძლია, შეუძლია ინდივიდსაც. ანუ ეს უნდა გასწორდეს და ამის მერე, რა თქმა უნდა, უნდა მიღებულ იქნას ეს კანონი, იმიტომ რომ აქ უნდა გაკონტროლდეს ყველა თანხა, რომელიც არის უცხოეთი და შემოსული. Da, ესე იგი, აი ეს არის, ეს თანხები უნდა კონტროლდებოდეს და ამას ემსახურება ფარა ამერიკული კანონი და რომელიც 29 წელს მიიღეს და დღემდე ეს კანონი ძალიან აქტიურად მუშაობს და სწორედ სააკაშვილის ლობისტური კომპანიების ჩართვა და მისი საქმიანობა, ანტიქართული საქმიანობა სწორედ ამ ფარას კანონით, ამერიკული კანონით გახდა ცნობილი, ისე რომ ინდივიდებიც აუცილებლად უნდა იყვნენ იქ კანონში შეტანილი. თქვენ აპირებთ აი ამ მოსმენებში მონაწილეობა მიიღოთ, ეხლა რომ გამიძახებენ, აუცილებლად ვაპირებ და მე ასეთი ფორმით არ დაუჭერ ამ კანონს მხარს, აქ აუცილებლად უნდა იყოს შეტანილი ინდივიდებიც. მაგრამ აი თქვენ როგორ ატყობთ ეხლა მაშინ ხელისუფლებაში თვითონ ბზარი შიგნიდან გაჩნდა. ჩვენ ვხედავდით, რომ აი ამ პარლამენტის დეპუტატების ცოლები, საყვარლები და ვიღაც-ვიღაცეები კიდე იდგნენ იქა და არა რუსულ კანონსო და ივანიშვილს აგინებდნენ იმ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან. და თვითონაც აღიარეს, შიგნის ბზარები იყო. რამდენიმე დეპუტატმა, რომელიც დღეს საკმაოდ მაღალ პოსტს იკავებს, დაწერეს, რომ აი ჩვენ შეგვეშალაო და იმიტომ ივეცით და ანუ ბზარი იყო შიგნიდან. თქვენ როგორ ფიქრობთ, დღეს არ იქნება ბზარი შიგნიდან? იცით რა, ისინი ვინც ზარის გამჩენები, ვინც იყვნენ პირველ ეტაპზე ჩამოშორდნენ ხო ქართულ ოცნებას და მგონია რომ ეხლა აღარ იქნება. მთავარი არის რომ ეს კანონი უნდა მიიღოთ სრულფასოვანი, რომ მან მართლაც დაბლოკოს ქვეყნის საწინააღმდეგო დაფინანსების წყარო და არ იყოს დატოვებული შავი ხვრელები, რომ ამ ხვრელების საშუალებით ესე იგი მიეცათ ამ ხალხს იმის საშუალება, რომ იგივე გააკეთონ, რაც ორგანიზაციების პროლები დარჩენილი. და ერთი რამე, აი უბრალოდ ცოტა სარისკო ხო არ არის არჩევნების წინ ამის, აი ბევრი ამბობს, ეხა მე პირადად მომხრევარ და მხარს უჭერ, რომ ეს კანონი იქნას მიღებული, მაგრამ აი დღევანდელი ბაიდენის ადმინისტრაციის პირობებში ხო არ გართულდება, არ ჯობდა რომ ცოტა დაგვეცადა, არის ესეთი მოსაზრებაც, არჩევნები ჩატარებული ყო და მეორე რომ ხელისუფლება ცოტა უფრო ისეთი სახის წარსდგებოდა, როგორიც უფრო ცოტა მონოლითურად მაშინ მიიღო, ასეთი პოზიციებიც არის, იმიტომ რომ ფაქტია რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა გააკეთა განცხადება რომ ისინი არ მიესალმებიან, სენატორებმა გააკეთეს და აი ცოტა ნა ცოტათიშ ადრე ხო არ იყო, ცოტა მოგვიანებით ხო არ ჯობდა? არა მგონია რატო ჯობდა მოგვიანებით, მგონია რომ ძალიან დროა, იმიტომ რომ ეს არასამთავრობოები ჩაერთვებიან ახლა ქვეყნის აყირავების პროცესში არჩევნების დროს სწორედ და არჩევნების მერე და ჩვენ უნდა ვიცოდეთ ეს ხალხი ვისგან ფინანსდება, რა საქმიანობისთვის ფინანსდება და თუ ისინი გადაუხოვენ თავიანთ საქმიანობაზე, ჩვენ ხო ვიცით რომ რეალურად ესენი არასამთავრობო ორგანიზაციები კი არ არიან, ესენი არიან პოლიტიკური უჯრედები ნაციონალური მოძრაობის და აი ამ ეგრეთ წოდებული ოპოზიციის, რომელიც ნაციონალური მოძრაობის დამსხვრევი დაწერებს წარმოადგენს და აქედან გამომდინარე ჩვენ ზუსტად უნდა ვიცოდეთ ეს ხალხი რა ვინ არიან და საიდან ფინანსდებიან, ისე რომ ეს მე მგონი პირიქით უფრო ადრეც უნდა ყოფილიყო მიღებული, რომ მათი ყოველი გრანტი იყოს გამჭირვალე და ისინი იყვნენ ვალდებულები, რომ ვიცოდეთ ჩვენ რაში იღებენ ფულს და რაში ხარჯავენ. პირდაპირ ვერცეთი ფონდი, როგორი მოწადინებულიც არ უნდა იყოს ამ ქვეყნის აყირავებით, ვერცეთი ფონდი პირდაპირ ასე იგი რევოლუციურ პროექტებს ვერ დააფინანსებს და თუ ესენი ამ საქმიანობით ბაში იქნებიან ჩართულები, ხელისუფლებას ექნება საშუალება ფონდებს მოთხოვოს, რომ შეუჩერონ ამ ხალხს დააფინანსება, იმიტომ რომ კანონში არასამთავრობო ორგანიზაციების შესახებ პირდაპირ წერია, რომ არასამთავრობო ორგანიზაცია ეს არის არაპოლიტიკური ორგანიზაცია და ის არ უნდა ერეოდეს პოლიტიკაში და ჩვენ რასაც ხედავთ ეს ეგრეთ წოდებული მდიდარი NGO-ები ზუსტად პოლიტიკით არიან დაკავებული და არა ადამიანის უფლებებით ან ესე იგი ნეიტრალური საქმიანობით, ისინი პირდაპირ არიან პოლიტიკაში ჩართულები, რაც ასევე კანონით აკრძალულია, ისე რომ ეს მნიშვნელოვანია სწორედ არჩევნების წინ რომ იქნეს მიღებული. არა უბრალოდ მე რას ვიძახი, ცით ეხა მეგანა არ უჭერ მხარს და მეც მინდა რომ ეხლა მიიღონ, მაგრამ მე იმის მეშინია რომ
ხელისუფლებაში თქვენს კარგად იცით რომ ეს რაღაც არის გარკვეული უჯრედები აი ეს პორტირებული ნაცები რომლებიც ნუ ეხა ესე კი არ ამბობენ რომ ჩვენ ნაცებს უჭერს მაგრამ ნუ აი გადამწყვეტ მომენტებში ყოველთვის აყირავენ სიტუაციას და აი უბრალოდ ხო არ ჯობდა მეთქი მე ამას ვიზახი რომ ხელისუფლება რომელიც წარდგებოდა არჩევნების მერე უფრო ისეთი სახით რომელიც დამყარებული იქნებოდა უფრო სხვა ხალხზე ერთგულ ადამიანებზე მაშინ უფრო დაწყებული იყო იმიტომ რომ ეხა ფაქტია რომ ესენი დაიწყებენ ბრძოლას დაიწყებენ ქუჩის აქციებს და მე მიჩი ტრაშია საქმე მე იმის მეშინია რომ კიდე ის არ განმეორდეს რაც ადრე იყო აი უბრალოდ ამაზე ვლაპარაკობ თქვენ როგორ ფიქრობ გაიტანს ეს ხელისუფლება შეძლებს ამას მითუმეტეს ნუ აღა მე მგონი მიიღო მარტის აქციებიდან გამოცდილება მიიღო და დაინახა ესე იგი რა კატეგორიის ხალხი და ვინ არიან და უნდა მოექცეს როგორც ისინი დაიწყებენ ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებს და რაღაცა დაატოვებს და ასე შემდეგ ხო ეს პროდასავლელები რა საოცრება მოლოტოვის კოქტეილებით რო იბრძვიან დასავლური იარაღი მაინც გამოიყენონ იქაც რო მოლოტოვის კოქტეილებს იყენებენ ცოტა სასაცილოც არის მათი ქმედება გარდა იმისა რომ დანაშაულებრივია ისე რომ ხელისუფლებას ეს გამოცდილება მიღებული აქვს და კიდევ ვიძახი ეს ხალხი თუ დროზე არ იქნა განეიტრალებული და თუ დროზე არ იქნა ესე იგი დადგენილი მათ რა საქმიანობისთვის ეძლევა ფული და რაში ხარჯავენ ესენი ამ ფულს გამოიყენებენ არჩევნების გასაყალბებლად, როგორც ეს გააკეთა უკვე ან რა ქვია, ისვედმა, მან რა ქვია, სამართლიანმა არჩევნებმა და ისე რომ ძალიან საშიშია პირიქით, თუ ეს და საერთოდ მე რას ფიქრობ, იცი, საერთოდ გავაძევოთ ეს ფონდები USAID აი ახლა მე აფხაზები ახლა იმისია სალომე ზურაბიშვილივით ვერ ვიტყვი რომ აფხაზი მოსამართლეები რა კარგები ყოფილანო და ახლა მეც მასე ვერ ვიტყვი რომ კი ახლა ჩვენი აფხაზი და ოსი ძმები არიან მაგრამ ახლა ნუ მაინც ოკუპირებული ეს ტერიტორია და ვერ ვიტყვი ახლა რა კარგი და რაღაცა დითი რამებს ვერ ვიხმარ მაგრამ ფაქტია რომ რუსეთმა გააძევა ბელორუსიამ გააძევა ახლა ვიღაცა იტყვის ეს დიქტატორული ქვეყნებიო ფაქტია USAID ღარიბაშვილი როდესაც იყო პრემიერი თქვა მეო ველოდები ახსნა განმარტებებსო აი მაშინ აწყობდნენ იქ ლექცია სემინარს როგორ ჩამოვაგდოთ ხელისუფლება არც ჩვენ ახსნა განმარტებები გაგვიგია და იმის მერე კიდევ ახლა ახალი გრანტებია გამოცხადებული აგერ USAID-დან სამოქალაქო ჩართულობის შეთანხმება 10 20 30 000 დოლარი არის მერე პატარა გრანტები და დიდები კიდე ცალკე და იცით რა არის ხო არ დადგა ის დრო გარდა იმისა რომ ეს კანონი მივიღოთ აი ამ ფონდებმა დატოვონ ეს ქვეყანა იმიტომ რომ ფაქტია რომ ვერაფრით ვერ ეშვებიან საქართველოს მტრების დაფინანსებას და აქ არეულობების მოწყობას სემინარებს გვიწყობენ აქ რევოლუციის. ეხა პრემიერი აცხადებდა, მე ხო არ ვიძახი ამ ყველაფერს, რომ ახსნა განმარტებებს ვითხოვო და იმის მერე კიდე უფრო მეტი გრანტი წამოვიდა მაგათგან. არ დადგა დრო ესენი ავლაგმოთ ამ ქვეყნიდან? იცით რა არის, ეს ფონდები გარდა ამ მავნებლობის, ეხა თქვენ იცით რომ ერთ-ერთი ფონდი ვერ მარტო მავნებელ პროექტებს ვერ დააფინანსებს, იმიტომ რომ მაშინ საზოგადოება თვითონ მოითხოვს ამ ათ გაძევებას. ესენი აფინანსებენ ზოგჯერ მეცნიერებასაც, რაღაც ისეთ დარგებსაც აფინანსებენ, რომელსაც აინტერესი აქვს, რომ ეს ფონდები იყოს და ეს კანონი თუ ამუშავდება და ამუშავდება ისე როგორც ვიძახით, რომ შეეხოს ორგანიზაციებსაც და ინდივიდებსაც, ასეთ შემთხვევაში მოხდება ლუსტრირება ამ ფონდების და თუ დანაშაულებრივ კანონით რო იქნება აკრძალული ეს და აკრძალულია პოლიტიკაში ჩარევა და ესენი ასეთ გრანტებს გასცემენ, მერე უკვე კანონის საფუძველზე მოხდება მათი გაძევება. ეხლა არ არის ეს კანონი არ მუშაობს და აქედან გამომდინარე, კი წერია რომ მათ არ აქვთ უფლება რომ ჩაერიონ უცხო ქვეყნის პოლიტიკაში და ეს ყველა ქვეყანაში არის ეს კანონი, მაგრამ ეს არის კონსტიტუციის დონეზე და უკვე ქონდებარე კანონებით ეს არ არის რეგულირებული. და ამიტომ ეს რეგულაცია უნდა შემოვიდეს, რომ ეს იყოს პარტო ლოზუნგი კი არა, რომ იგივე სხვა ქვეყნის მოქალაქე, მაგალითად სააკაშვილი უკრაინის მოქალაქეა და ერევა ქართულ პოლიტიკაში, ხო? თაროც როგორ ერევა. მე რეკომენდებარე ორგანული კანონი არსებობს, რომელიც ამის დასჯას უზრუნველყოფს. ეს არის მხოლოდ დათქმა კონსტიტუციაში. ამიტომ კანონების მიღება ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ სამართლებრივ სახელმწიფოს ვაშენებდით მთელი ამდენი ხნის განმავლობაში და ეხლაც ასე ვაგრძელებთ, რომ დიახ, კანონის საფუძველზე უნდა მოხდეს მათი ესე იგი შეჩერება და არა ვიღაცის გადაწყვეტილებით. ამიტომ მე მომხრევა რომ კანონები იქნას მიღებული, რომელიც ქვეყანას დაიცავს ესე იგი რყევებისგან და მითუმეტეს სახელმწიფოს ჩამოშლისგან და ეს არა ამ კანონის საფუძველზე მოხდეს
სახელმწიფო უსაფრთხოების ერთის მხრივ და მეორე მხრივ ადამიანის უფლებების დაცვა, რომ იქ არავის უფლებები არ იქნეს შეზღუდული და ეს არ გადაიზარდოს რაიმე ისეთში, ვთქვათ, ხელისუფლების თვითნებობაში და ხელისუფლებისგან რაღაცა ძალის გადამეტებაში. აი ეს უნდა იყოს კანონი ცნობილი, რომ ჩვენ შევაფასოთ, როგორი კანონია, რამდენად დემოკრატიულია და რომ მან უნდა იმუშაოს თუ არა ჩვენ ქვეყანაში. მე მგონი აი ეს გარყვნილების პროპაგანდაზე კიდე რო გითხრეს, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები არისო საჭირო და ეხლა ნუ ამ პირობებში ვერ იღებენ. იქ აუცილებლად უნდა იყოს ასევე ძალიან გამკაცრებული ამ ეკლესიაზე დარტყმებს, როდესაც ახორციელებს ეს NGO-ები, აი ეს არ იყოს მკაცრად რეგულირებული. არც ერთი ქვეყანაში ეგეთი რამე არ ხდება. ეხლა აზერბაიჯანში რო ვინმე გაბედოს, ან თურქეთში ესე რომ იქაო რო გარკვეულწილად იქ რელიგიურ ლიდერებს ან იმ კონფესიებს შეეხონ, არ ვიცი, მე გასახლებულები ხდებიან იმ ქვეყნიდან და მე მგონი აქაც ესე ხელაღებით ყველა სიუჟეტში რო ეკლესიას აგინებენ და პატრიარქს აგინებენ, თითქოს ეს ჩავნოდარა რო გამოდის თავის გადაცემაში, ერთი სიუჟეტი რო არ იყოს იქ აი ამ პატრიარქის გინებაზე და რომელიმე სასულიერო ის არ არსებობს და აქაც მე მგონი ცოტა გასამკაცრებელია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ფაქტია, რომ მათმა აი ამ კამპანიამ რაღაცა შედეგი მაინც გამოიღო, იმიტომ რომ ვიღაცებს აურიეს ტვინი ამათმა. იცით რა, ახლა ხელისუფლებამ დაიწყო ნაბიჯების გადადგმა, იმიტომ რომ სოფლიოში მიმდინარე პროცესებს აუბა ფეხი და მე იმედი მაქვს, რომ სოფლიოში ეს ფსევდოლიბერალიზმი თანდათანობით კარგავს თავის ძალაუფლებას, თავის მას რა ქვია გავლენებს და ისიც ჩამოუწევს მათ ოპოზიციაში გადასვლა და საქართველოს ხელისუფლებასაც, როცა ნაკლები წნეხი ექნება, უკვე ყველა ესეთ იგივე ანტიდისკრიმინაციული კანონი იქნება თუ სხვა მსგავსი კანონები, ყველას მიადგება ბოლოს და ბოლოს. თუ კი ეს იქნება ეროვნული ხელისუფლება და საქართველოს ინტერესებზე ორიენტირებული და თუ არ იქნება ეგეთი ხელისუფლება, გადავირჩევთ და ეს იქნება. მთავარი არის, რომ კანონი უნდა კანონობდეს ქვეყანაში და ეს კანონი უნდა იყოს სამართლიანი და დემოკრატიული. აი ბოლო კითხვა გაქვს თქვენთან, აი ზურაბიშვილი კლავაც მოწოდების სიმაღლეზეა, მან გამოვიდა და ჩვენო რაღაცა უნდა შევცვალოთო ეს ხელისუფლებაო, მხარდაჭერა გამოუცხადა ამ NGO-ებს. ამას არ შე თქვენ როგორ ფიქრობთ? ეხა პრეზიდენტად იწოდება ეს ქალი მაინც ასე თუ ისე და ეხლა რამე პრობლემებს არ შექმნის ეს ქვეყანისთვის? ეხლა ეს პრეზიდენტის მიერ ასეთი გაცხადებული პოზიციები და მხარდაჭერა ამ ხალხის მიმართ, რომლებიც ეხლა ქუჩაში აპირებენ გამოსვლას. Ну, ახლა ჩვენ ხო შევეჩვიეთ უკვე იმას, რომ სალომე ზურაბიშვილი მოქმედებს ანტი სახელმწიფოებრივად და რომ მისი დასჯა ფაქტიური შეუძლებელი გახდა, იმპიჩმენტი უბრალოდ შეუძლებელი გახდა, მიუხედავად იმისა, რომ საკონსტიტუციოს გადაწყვეტილება არსებობს, მაინც პარლამენტში არ არის უმრავლესობა, საკონსტიტუციოს უმრავლესობა და ვერ მოხერხდა მისი, ესე ვთქვა, ჩამოშორება მმართველობიდან. აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ უკვე გათვითცნობიერებული გვაქვს და საქართველოს საზოგადოებასაც, მე მგონი, რომ ეს არის დესტრუქციული ძალა, რომელიც პირდაპირ მუშაობს დაკვეთებზე თავისი ოჯახის საკეთილდღეოდ და მისმა ოჯახის წევრებმა უკვე მოიმკეს თავიანთი დედის ნამუშევარი. ისე რომ ჩვენ მეჩერდეს ახლა ეს ახალია, უკვე არ ახალია და ბუნებრივია ველი იმასაც, რომ დიახაც ეს იქნება დესტრუქციული ძალა, ეს იქნება იქ სადაც საქართველოს ინტერესების საზიანოდ მოხდება დაბიჯების გადადგმა. Ну, მაგრამ ეს არის მოცემულობა, ეხლა ამას ვერაფერს ვერ უზავთ და ამიტომ ამ მოცემულობით უნდა იხელმძღვანელოს ხელისუფლებამ და დააზღვიოს მაქსიმალურად ქვეყნის უსაფრთხოება. აი გენდერულ კოტირებაზე რას ფიქრობთ? რა თქვენ ქალბატონი ბრძანდებით და ამათ გონიათ, რომ ყველა ქალი ვინც არის, უნდა დაუჭიროს ხარი ამ გენდერულ კოტირებას და ეს გაუქვთა ეს გენდერული კოტირება ჩვენ ნახეთ. აი თქვენ როგორ ფიქრობთ? რამდენად სწორი იყო ეს გადაწყვეტილება და ამასაც ხوار შეუძლია რაღაცა კიდევ აი პრობლემები შექმნას ჩვენთვის? მე როდესაც ამ გენდერულ კოტირებას ლობირებდა ხელისუფლება და მიიღეს, მაშინვე დავაფიქსირე ჩემი უარყოფითი პოზიცია ამ სისულელის მიმართ და რაც თავარია, ეს არის ყველაზე დიდად შეურაცხყოფელი და ქალთა უფლებების, თუ კი ასეთი უფლებები შეიძლება არსებობდეს, მე მგონია, რომ ადამიანის უფლებები არის ის ზოგადი, რომელიც ქალსაც ეხება და კაცსაც ეხება, მაგრამ ამ შემთხვევაში ქალის დისკრიმინაცია ხდება ზუსტადაც, როდესაც გეუბნებიან, რომ კაცი იქ მოხდება
პარლამენტში ხდება თავისი ტვინის და შესაძლებლობების გამო და ქალი უნდა მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ ის არის სქესით ქალი დედრობითი. Ну ეს ამაზე დიდი დამამცირებელი არა მე საერთოდ ავაპირებ პოლიტიკაში მოსვას, მაგრამ რომ დავაპირო მოსვა ასეთი კანონის პირობებში ნამდვილად არ მივიღებ მონაწილეობას, რომ ნებისმიერ კაცს უნდა ექონდეს წარმოდგენა იმისი, რომ თვითონ ზის იქ დამსახურებულად, იმიტომ რომ მისმა ტვინმა ეს დაიმსახურა და რომ მე იქ ვზივარ იმისათვის, რომ ჩემი სქესი არის მდედრობითი. ეს არის ამაზე დიდი შეურაცხყოფა, მე მგონი ძნელია მოიფიქრო და მე ესეც დავწერე და ვთქვი თავის დროზე, რომ ამის მიღება არის ყველაზე დიდი შეურაცხყოფა ქალების და ნუ აკეთებთ ამას, მაგრამ ნუ ახლა როგორც ახლა ვიძახი, რომ პერსონალური ისიც უნდა იყოს კონტროლი ამ კანონში, ფარაში და მარტო ორგანიზაციების არა, არავინ არ შეისმინა და არც მაშინ არავინ არ შეისმინა და მაინც მიიღეს. რა თქმა უნდა, მხარს უჭერ გაუქმებას და მე ვფიქრობ, რომ დიდი მადლობა მინდა გითხრათ, საინტერესო იყო თქვენთან საუბარი, წარმატებებს გისურვებთ, ქალბატონო ნანა. Şabat. Telekompanya sezonu seterşi. Argamotovo, sağamus ro saatze. Şavanatsis Okrosxana. Es unda izode. Win uchers mkhars sakartveloshi garqnilebisa da sodomizmis propagandas. 15-მა პარტიამ და მოძრაობამ ხელი მოაწერა მემორანდუმს და საჯარო პირობა დადო, რომ LGBT თემის უფლებების გაძლიერებისთვის ყველა შესაძლო პლატფორმას გამოიყენებდა. იცნობდეთ საქართველოსა და ეკლესიის მტრებს. მემორანდუმში ვკითხულობთ: დახვდებით, რომ ჩვენს ხელთ არსებული ყველა მექანიზმის გამოყენებით, მათ შორის შესაბამისი კანონშემოქმედებით საქმიანობითა და საპარლამენტო კონტროლის განხორციელებით, ვიბრძოლებთ საქართველოში ლესბოსელი, გეი, ბისექსუალი, ტრანსგენდერი და ქვიარ ადამიანების მიმართ არსებული დისკრიმინაციისა და ძალადობის აღმოსაფხვრელად. საქართველოს კონსტიტუციისა და ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად დავიცავთ ყველა ადამიანის მშვიდობიანი შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებას, განურშევლად სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობისა. არ დაუშვებთ ჩვენი წარმომადგენლების მიერ პოლიტიკურ პროცესებში სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობის წინაშე სოციალური შუღლის გაღვივებასა და სიზულვილი სენის გამოყენებას. Memorandum's 15-მა პოლიტიკურმა პარტიამ დაუჭირა მხარი. ესენია: ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ნიკანორ მელია, ევროპული საქართველო, გიგა ბოკერია, სამართლიანობისთვის, ეკა ბესელია, ერთიანი საქართველო, ნინო ბურჯანაძე, სტრატეგია აღმაშენებელი, გიორგი ვაშაძე, გამარჯვებული საქართველო, ირაკლი ოქროაშვილი, ლელო, მამუკა ხაზარაძე, თავისუფალი დემოკრატები,
Tamar Kekenadze. Progresi da tavisupleba. Kaha Okriashvili. Kanuni da Samartali. Tamar Charkoyani. Respublikuri Partiya. Khatuna Samnidze. Reformeri. Tornike Janashvili. Mozraoba Droa. Elene Khoshtaria. Girchi. Iago Khuichia. Girchi. Meti tavisupleba. Zurab Japaridze. Sakartvelo. Sodomiis gareshe. Ეროვნება არ აქვს ცხოველს. Ინტერვიუ საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიასთან. გამოქვეყნებულია 1992 წელს და დაბეჭდილია გაზეთ აღდგომაში. Იმის გასარკვევად, თურით აიხსნება დასავლური დემოკრატიის ესოდენი გულგრილობა სახელმწიფოს კანონიერი ხელისუფლების პედისადმი. მიუმართეთ თავად საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტს ზვიად გამსახურდიას. Tavrobebi romelsas tkven demokratiuls uzodebt, sinavdvilashi kargakhania ganudgnen demokratias. Demokratia iksats ariel sitqvat romelsas tavisnebaze atrialeben dasavletis mtavrobata ama tu im politikuri interesobis shesaniqvat. Rotsa amtavrobebs surt gaazlieron tavianti gavlena da samkhedro qopa romelime regionshi. Tavdopirvelat tsdiloben moisqidon amkhveqnis khelisufleba da tsutsina agdegobas zaatsqdnen ubralot amkhoben mas. Aset shemtkhovashi matvis araqs mishvneloba damkhobili rezhimis khasiats. Demokratiulia igi tu autoritaruli. Es tasebluri midgoma ნებისადმი დღეს საბოლოოდ დამკვიდრდა ნატოს სახელმწიფოებში. აღსანიშნავია, რომ დასავლეთის ყველაზე მძლავრი სახელმწიფოები უკვე აღარც კი ცდილობენ შენიღმონ თავიანთი ზრახვები და აშკარად და ცინიკურად სრგუნავენ სხვა ხალხთანებას. სწორედ ეს მოხდა საქართველოში. ბატონო პრეზიდენტო, რა წარმოადგენენ ეს ძალები? ესოდენ თავისუფლად რომ ერევიან უცხო სახელმწიფოთა საშინაო საქმეებში? Გასობრიობის მტრებს ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ისინი მიზნად ისახავენ ყველა სხვა ხალხის გენოციდს პლანეტის მთელი მოსახლეობის ერთი განსაზღვრული ჯგუფის გამოკლებით. ეს ჯგუფი მჭიდროდ არის დაკავშირებული შეერთებულ შტატებსა და ევროპასთან და მთელი ძალით მიილტვის მსოფლიო ბატონობისკენ. ზოგადად მე მას ევროამერიკულ იმპერიალიზმს უწოდებდი. მთავარ დამკვირვებელ ძალას მასში წარმოადგენს შეერთებული შტატები. შეიძლება ითქვას, სახელმწიფო გადატრიალება საქართველოში იმართებოდა ოკეანის გადაღმიდან შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ჯეიმს ბეიკერის პირადი მონაწილეობით და ბუშის ლოცვა კურთხევით. ბეიკერმა პირდაპირ მოუწოდა პუტშის ადმი საქართველოს ბანდიტურ ოპოზიციურ დაჯგუფებებს. ამერიკაში ჩინებულად იცოდნენ, რომ ოპოზიცია საქართველოში კრიმინალური მაფიისა და ყოფილი პატროკრატებისგან შედგებოდა. ბეიკერმა მკაფიოდ მიანიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ უჭერდა მხარს საქართველოში არსებულ რეჟიმს და არაფრით დაეხმარებოდა მას. სცენარი გადატრიალებისა, რომელიც შეერთებულმა შტატებმა მოაწყო საქართველოში, ადრე არაერთგზის გამოუყენებია ამ ქვეყანას პლანეტის სხვა რეგიონებში. ბატონო პრეზიდენტო, რით ვერ დაიმსახურა თქვენმა ხელისუფლებამ დასავლეთის კეთილგანწყობა? ჩვენ მივესწრაფოდით დამოუკიდებელი პოლიტიკის გატარებას. არ დავემორჩილეთ დასავლური სახელმწიფოების დიქტატს. არ ვიქეცით მათი ინტერესების მსახურად. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, ჩვენ არ დავუშვით, რომ საქართველო დასავლეთის კოლონიად ქცეულიყო. დასავლეთს კი მხოლოდ ისეთი ხელისუფლება აძლევდა ხელს, რომელიც უსიტყვოდ აღასრულებდა მისნებას. ეს იქცა ერთ-ერთ მიზეზად სამხედრო გადატრიალებისა და ხელისუფლებაში ცენტრალური სადაზვერვო სამართველოს სრუ აგენტებისა და ევროამერიკული იმპერიალიზმის პირდაპირი აგენტების მოსვლისა. მაგრამ დასავლეთის წყრომას ჩვენს მიმართ კიდევ ერთი მიზეზი ჰქონდა. სახელმწიფოს სათავეში მოსულნი, ჩვენ ვესწრაფოდით ეროვნული კულტურის აღორძინებას, ხალხის შეკავშირებას, ეროვნული სულისკვეთებით, რათა მას მთელი სიღრმით გაეცნობიერებინა, რომ გაცილებით ძველი ისტორია აქვს, ვიდრე ბევრ ევროპელ ხალხს. ჩვენი პოლიტიკის ეს ეროვნული ორიენტაცია არიწოვდა სწორედ საერთო ევროპული სახლის მესვეურთა აღტაცებას, რადგან ოფიციალური დასავლეთი ებრძვის ყოველგვარ ეროვნულ მოძრაობას. მათი მიზანია გაანადგუროს ერისნება საერთოდ და შექმნას ერთიანი მსოფლიო კონგლომერატი, სათავეში მსოფლიო ხელისუფლებით. ძალები, რომელთაც ეკისრებათ მსოფლიო ხელისუფლების ბატონობის შემზადება, სხვა ქვეყნებს განიხილავენ მხოლოდ რესურსების თვალსაზრისით. მათი მიზანია ეს ქვეყნები თავიანთი ხალხებით, მთავრობებით, კულტურებით აქციონ უბრალო ტერიტორიად, სადაც მოსახლეობას დატოვებენ მხოლოდ მსოფლიო ელიტისთვის საჭირო რაოდენობით. ამასთან სრულიად დემორალიზებულს მზადყოფს მისი ინტერესების სამსახურისადმი. ამზრახოთა განხორციელებას მხოლოდ ხალხთა ეროვნული თვითშეგნება და ეროვნული სახელმწიფოების შექმნა შეიძლება აღუდგეს წინ. ამიტომ ებრძვის დასავლეთი ეროვნულ მოძრაობებს, ამიტომ ცდილობს ეთნიკური კონფლიქტების გაჩაღებას და ომების პროვოცირებას.
Magalitsat, Yugoslaviashi mimdinare omi mati namokmedaria. Es shemtkhovit, stikhiurat aalebuli konflikti ki ar aris, aramed mizan mimartulat gachagebuli omi, romelshits unda daiperflos eronuli ideebis matarebeli khalkhi. Dgesats dasavlet Yugoslavis modeli dasavletidan gadaoks Kaukasiashi, khelonurat mtsavdeba eronebats shorisi dazabuloba. Shemdgomshi, khanak, khanik, apetkebuli lokaluri konfliktebi dasavlets missems sababs pirdapiri samkhedro charevistvis, gaertianebuli erebis organizatsiis zaltasakhit. Sulakhlakhans gaketsdagan ხდება რომ ნატო ქმნის სწრაფი რეაგირების ძალებს 100.000 კაცის შემადგენლობით რომელიც შეერთება მსოფლიოს ნებისმიერ რეგიონში მიმდინარე მოვლენებში ფრიად საყურადღებოა რომ ამასთან დაკავშირებით მოხსენიებული იქნა კავკასია და იუგოსლავია ბატონო პრეზიდენტო მაინც და მაინც რატომ ქნით ეროვნულ სახელმწიფოს საერთოდ რაში გვჭირდება ადამიანებს ეროვნება თქვენი თვალსაზრისით სწორედ ეროვნული თვითშეგნება აქცევს ადამიანს ადამიანად ეროვნება არა აქვს ცხოველს სარწმუნოება და ეროვნება ის ძირითადი თვისებებია რომელიც ადამიანს სხვა სულიერისგან განსხვავებენ და მისთვის ამ განმასხვავებელი თვისების წარმოება უმძიმესი დანაშაულია ადამიანის წინაშე დასაწყისში მისი როგორც პიროვნების დეგრადაციისა დენაციონალიზაცია წინაპართა და წარსულის უარყოფა ადამიანის სრული მოკვეთაა ეროვნული ფესვებისგან კაცი ადამიანურ აზრს მხოლოდ თავისი ეროვნული კულტურის სიახში ინარჩუნებს ამიტომ ადამიანის კულტურა განუყრელად არის დაკავშირებული მის ეროვნებასთან იგი მშობლიური კულტურის მეშვეობით ეზიარება მსოფლიო ცივილიზაციას. ამდენად, დენაციონალიზაცია ადამიანისა და დენაციონალიზაცია ქვეყნისაც ყვეტენ მათ კავშირებს დანარჩენ სამყაროსთან და დაუცველ სწოვებენ მსოფლიო მასშტაბით ორგანიზებული კოსმოპოლიტური ძალების წინაშე. ბატონო პრეზიდენტო, რით აიხსნება დასავლეთის ესოდენ გაზრდილი ინტერესი კავკასიის მიმართ? ეს რეგიონი ძალზედ მნიშვნელოვანია გეოპოლიტიკური თვალსაზრისით. კავკასიის მფლობელი ფლობს ახლო აღმოსავლეთსაც და აზიასაც. ეს სხვათა შორის მუდამ ესმოდათ დასავლეთის ქვეყნებს, რის გამოც ბრძოლა კავკასიისთვის უძველესი დროიდან მიმდინარეობდა, მათსა და რუსეთს შორის. წმინდა სამხედრო თვალსაზრისით კავკასია წარმოადგენს ხიდს დასავლეთსა და აღმოსავლეთს შორის, რომელიც მეტად აუცილებელია ორივე მხარისთვის. რუსეთის კავკასია სოდეთგანვე განიხილავდა როგორც მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ პლაცდარმს, მაგრამ რუსეთი დღეს სუსტდება და ამიტომ დასავლეთი მეისრაფის ხელიდან გამოსტაცოს მას. ინიციატივა თავისი გავლენა გაავრცელოს ამ რეგიონში და ბოლოს და ბოლოს მოახდინოს მისი ოკუპაცია, მაგრამ ეს შეუძლებელია კავკასიის სრული ბალკანიზაციის გარეშე. საკმარისია, რომ რუსეთმა სცნოს მთის რესპუბლიკების დამოუკიდებლობა, რომ მათი სახით მყისივა შეიძენს ყველაზე ერთგულ მეგობარს, რადგან აქ მკაფიოდ განასხვავებენ ელცინსა და რუსეთის სახელმწიფოს, როგორც მფარველს დასავლური ექსპანსიისგან. ბატონო პრეზიდენტო, თავად თქვენ როგორ ეკიდებით რუსეთს? ძალიან კარგად. ვიმედოვნე ფარსკენა იგივებთ ელცინსა და რუსეთს. მართველები მიდიან და მოდიან, ქვეყანა კი რჩება. მე მიმაჩნია, რომ როლი, რომელსაც დღეს რუსეთი ასრულებს კავკასიაში, არ შეესაბამება მისსავე ინტერესებს და ოკეანის გადაღმიდან აქვს თავს მოხვეული. ჩემთვის არ არის უცხო პრორუსული განწყობა. მე მუდამ მივესწრაფოდი მჭიდრო კავშირებს რუსეთთან და ოცნებობდი საქართველოს ყოლო და ბუნებრივი მოკავშირე ამ თავისი დიდი აღმოსავლელი მეზობლის სახით. მაგრამ ეს არ აძლევდა ხელს დასავლურ სამყაროს და მის მორჩილ ხელისუფლებას რუსეთისა. ისინი განაგრძობენ ეთნიკური კონფლიქტების გაჩაღებას კავკასიაში. შედეგად ჩვენ დგავართ ამ კონფლიქტების დიდომში გადაზრდის სავსებით რეალური საფრთხის წინაშე. მე იმედი მაქვს კონფლიქტებში ჩართული ხალხების, პირველ რიგში რუსი ხალხის საღიაზრისა და გონიერებისა. ვიმედოვნებ, იგი შეიგნებს თუ ვინ და რა ინტერესების კარნახით უბიძგებს რუს ჯარისკაცებს ახალი კავკასიური ომის უფსკრულისაკენ. ამ ომში ვერც ერთი მხარე ვერ იქნება გამარჯვებული, მხოლოდ დასავლეთი მოითმობს ხელს ახალი ომის ალზე. მე მწამს ხალხთა სიბრძნისა და ეს უკანასკნელი რამაც უნდა გვიხსნა. აი ჩვენ ვართ იმ რეალობის წინაშე რომ ბატონო ტრისტან რომ მე მგონი რომ ჩვენს ქვეყანაში უნდა დაიწყოს ერთხელ და სამუდამოდ ყველაფერი ნაგავის გატანის პროცესი. აი ეს ნაგავი რომელიც არის ამ NGO-ების სახით ეს უნდა გავიტაროთ ამ ქვეყნიდან. იმიტომ რომ ეს ნაგავი თუ იქნება დიდი ხანი მართლა ამ ქვეყანაში ცხოვრება იმდენად უკვე ყროს იმდენად უკვე აი სუნი არის ტრიალებს ამათი გამო რომ ამ ქვეყანაში ცხოვრება აღარ დეზინფექცია ჩასატარებელი. დღემდე გაუძელით ჩვენ აი ტოქსიკური გარემო. ეს არის ტოქსიკური გარემო. აკოთებულ ნაგავს ბატონო ნიკოლოს დღემდე გაუძელით ჩვენ და შესაბამისად ახლა საბედნიეროდ და მართლაც რომ ესე იგი დიდი ნაბიჯი არის ხელისუფლების მხრიდან ის რომ არათუ მარტო ქალაქის ქუჩებიდან გააქვთ ნაგავი და წმინდავენ ქალაქის ქუჩებს, არამედ პარლამენტიდანაც და მთავრობიდანაც და ფლეა სახელმწიფოდანაც გადა პოლიტიკიდანაც გაიტანენ ნაგავს და დაიწყება ამ ნაგავის გატანა. გენდერული კოტილების ბრალი არის ისო ანიტისლიძე მოხდა პარლამენტში თუ არა. აბა ანიტისლიძეს ახლა ვინ შეიყვანდა პარლამენტში და ვინ ესე იგი ვინ მიცემდა ხმას და ვინ აერჩევდა მას ერთი მითხარით. ან სხვა დანარჩენ იმ
ბოზებს, რომლებიც იქ შედან და პროვოკატორების და ესე იგი შანტაჟების მეც არაფერს არ აკეთებენ. ეს არის სულეთ გენდერული კოტინების ბრალი და ამიტომ არის რომ პარლამენტში უნდა მოხდეს ის ადამიანი და თუნდაც ის ქალბატონი და თუნდაც ის მამაკაცი რომელსაც აქვს ჩამოყალიბებული ხედვა სახელმწიფოს მიმართ და რომელმაც იცის თუ როგორ უნდა ააშენოს ქვეყნის პოლიტიკა, ქვეყნის ეკონომიკა, ქვეყნის უსაფრთხოება და შესაბამისად ბოლომდე იბრძოლოს იმისათვის, რომ ეს საქმეები მიიყვანონ ქვეყნის აკეთილდღეოდ. და არა ის, რასაც ახლა ეს პირწავადილი პუტანგები აკეთებენ, სააკაშვილის პუტანგები, რომლებიც იქ შედან პარლამენტში და ანგრევენ ყველაფერს აბსოლუტურად და ყირაზე გადადიან და ვივრის უვარდება ლოგინში და ვინ მის ესე იგი ქმარს ართმევს და ვინ მის ცოლს ართმევს. არა. ეს უნდა იყოს თავიდან ბოლომდე აკვეთილი ამ ქვეყანაში და სწორედ აი ნაგავი უნდა ექნეს გატანილი, რომელ ნაგავსაც მალე გაიტანს ხელისუფლება და მივესალმები ჩვენ ამ ნაგვის გატანაში ხელისუფლებას და გვერდში დაუდგებით და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ სააკაშვილის მიერ დატოვებული ნაგავი ამ ქვეყანაში და ეს პირსისხლიანი სააკაშვილი და ის შეზობრენიკი სააკაშვილი, რომელიც დღეს ხართ იქ ლუქსში გამოკეტილი და ლუქსში კარგად დებირობს, აი ეს ნაგავიც უნდა იყოს იქიდან გამოტანილი და იქ გადაყვანილი შესაბამის დაწესებულებაში, გდანის ციხეში. აი ქუნა იყოს ის და ეს დრო არის და დროა ბატონებო დაიწყოთ უკვე მოქმედება და ამ მოქმედებას თუ დაიწყებთ თქვენ საზოგადოება დაგიდგებათ გვერდში, დაგიდგებით ჩვენ თავიდან ბოლომდე გვერდში იმასაც დაკავშირებით, რომ ერთად გავიტანოთ ეს ნაგავი თუ არა, მარტო თქვენ ვერ ზიდავთ ამ ნაგავს. აი ხა ნახეთ რა დღეში არიან ესენი, ნახე როგორი წიოკი აქვს თატეხილი. ჯერ არ მერე რა დღეში ხდებიან აი ეს რო შეუჩერდება დაფინანსებები თქვენ წარმოგიდგენიათ ხალხო? ტიკის არის მის ოლიგარქის პარტია რუსული კანონის მიღებას წინააღმდეგობის მიუხედავად მაინც გეგმავს. სახელისუფლებო პარტია ირწმუნება, რომ თუ საშიში პროექტი კანონად იქცევა, ეს ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციაზე ნეგატიურ გავლენას არ იქონიებს. ანუ ივანიშვილის მემკვიდრეებს აქვთ მოლოდინი, რომ თუ სამოქალაქო სექტორს ბოლომდე მოგუდავენ და მედიის წინააღმდეგ ბრძოლას დაიწყებენ ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ საქართველოსთან მოლაპარაკებები მაინც დაიწყება და დათქმები შესრულებულად ჩაითვლება. უკვე მეორე დღეა ოცნება ამტკიცებს, რომ რუსული კანონი ევროპულია. მმართველი პარტიის დეპუტატები ამტკიცებენ, რომ ორგანიზაციებს საკუთარი ფინანსების დეკლარირება დასჭირდებათ, არა და ეს ვალდებულება მესამე სექტორს ყოველწლიურად ისედაც აქვს. შუმაგუშინ პირდაპირ გამოაცხადა, რომ ამ კანონს იღებენ იმისთვის, რომ ევროკავშირის მიერ დაფუძნებული ევროპული დემოკრატიის ფონდის აქტივობა შეზღუდონ ჩვენს ქვეყანაში და ეს გააკეთა სწორედ ვლადიმერ პუტინმა, ეს გააკეთა ლუკაშენკომ. ამიტომ ამ კანონის ამოცანა და არსი ამ შემთხვევაში ის კი არ არის რომ გამჭვირვალეობა გამდგეს და არამედ მათი ამოცანა არის რომ შეზღუდონ არჩევნებზე სადამკვირვებლო ორგანიზაციების აქტივობა. ზუსტად ისე როგორც ეს გააკეთა თავის დროზე ვლადიმერ პუტინმა. ჩვენი ნაკრების მოგება მაჩვენა რომ ხალხს უნდა ერთიანობა, გამარჯვება, მომავლის წმენა, ხოლო ქართული ოცნებას და ბიძინა ივანიშვილს გადაწყვეტილი აქვს რომ ეს იყოს დახლეჩვა, ეს იყოს დაპირისპირება, ზიზღის ფრქვევა, პროპაგანდა. ეს არის რუსული სტილის მართლობის კიდევ უფრო გაღრმავება, რომელიცკენაც ბიძინა ივანიშვილი ძალიან დიდი ხანია ისწრაფის. ამიტომ ქართული ოცნების მოტივაცია აქ არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი, დააპირისპირება პიროს ერთმანეთს ადამიანები, გახლიჩოს საზოგადოება და კიდევ უფრო უკან წაიყვანოს ჩვენი ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის გზა. კრიტიკული მედია, ონლაინ პლატფორმები და არასამთავრობო ორგანიზაციები არიან ამ კანონის სამიზნეები და ქართულ ოცნება კიდევ ერთხელ აღიარებს, რომ ეს არც გამჭვირვალობისთვის კეთდება, არც ეროვნული უსაფრთხოებისთვის, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ფულის გათეთრების და ტერორიზმის შესახებ მინიმუმ საპარლამენტო საგამოძიებო კომისია შექმნიდნენ და ვიმჯელებდით აქ რასაფრთხეს ფინანსის არასამთავრობო ორგანიზაციები და დასავლეთი ამ ქვეყნისთვის თუ გამოძიება არ არსებობს, ტკიცებულება არ არსებობს და ივანიშვილის აღქმებით უნდა იყოს ამ ქვეყნის მართვა გასაგებია საიტკენას მიდის საქმე. რუსული კანონი არის მთავარი ტესტი იმის, რომ ქართულ ოცნებას არ უნდა ევროკავშირი, ქართულ ოცნებას არაფერი არ უნდა რომ გააკეთოს ეკონომიკაში. აი სამარცხვინო ხალხი, ესე იგი ესენი რო პოლიტიკაში იქნებიან, აი ეს არის ქვეყნის უდიდესი სირცხვი. და ესეც აი მგრანტების ბრალი არის, იმიტომ რომ იმდენად დიდი ფული იხარჯება, რომ რეალურად შემდგომ ხდება ადამიანების მოსყიდვა. აი რო ამბობენ კარტოფილით ყიყიდის ხელის, ესენი ყიდულობენ თვითონ ხმებს. და მე კიდევ ვფიქრობ, რომ CSGO-ც გასაწმენდია, იმიტომ რომ როგორ შეიძლება 500000 ღებულობდეს პარტია არჩევნებში და მე 10000 კაცი ვერ გამოყავდეს ქუჩაში. 10 კი არა, 5-იც ვერ გამოყავდ. რა რაზე არის საერთოდ საუბარი და ვინ არიან ესენი? აი ეგერ რო გამოდიან და ლაპარაკობენ რომ გრანტები თუ გრანტები რო შემცირდებაო ქვეყანა და აი ვის აძლევენ ხალხო გრანტებს ერთი შეხედეთ, აი ვის, აი ნახეთ და მე ლაპარაკეთ, აი აი ხ
პირველ რიგში ვარ დედები. აი ეს ორგანიზაცია ფუჩუს რო დააფინანსებს დასავლეთი, აი რაზეა ხალხო ლაპარაკი რა. დასავლური გრანტები მოდის აი ამ ორგანიზაცია. სახელ აი როვი ამას როვი ძაღი გული მერე ხა. არა თვითონ იძახიან და ციტირებას ვახდენ. აი სირცხვილე და ვის აფინანსებენ? კიდე ერთი ვინ გამოდის აი ამ რუსული კანონის წინააღმდეგ? აი აგერ ერთი გაგიჟდებით ეხლა აი ერთი რამე არის უბრალოდ რომ ჩვენ როდესაც საუბრობთ იმის შესახებ რომ ეს ხალხი არის ქვეყნის მოღალატეები, ეს ეფუძნება კონკრეტულ მტკიცებულებებს. ამ ხალხს დასავლეთს ერთხელ თუ დაუფინანსებია ქართული კულტურის, ქართული ხელოვნების, ეროვნული ინტერესების დაცვისთვის რამე პროექტი, არა პირიქით ფული მოდის ეკლესიის წინააღმდეგ, ფული მოდის ეროვნული იდენტობის წინააღმდეგ, რომ ლევან ბერძენიშვილს აყრიან და აყრიან ფულებს და რაზე? რომ ერეკლე მეფე ცუდია, გიორგი სააკაძე მოღალატეა, ის ლადო ასათიანი ცუდი ის არის პოეტი და რა ვიცი, კიდე ხევსურები გამოაცხადა კანიბალებად კიდე რა. ამდენს როგორ უთმენთ კიდე ჩვენ ხალხო მიკვირს რა და ეს კაცი არის ყველა უნივერსიტეტში იმაზე ამისთვის არის ბატონო ნიკოლოზ ეს მომართული რომ ეს სწორედ ქართული კულტურა, ქართული ისტორია, ქართული წესი, ჩვევა, ის ჩვენი დიდი წარსული, რომელიც წარსულითაც მოდის ჩვენი ქვეყანა ხო, ჩვენი წმენა, ჩვენი ეკლესია, ამისთვის არის ეს ხები სწორედ და ამისთვის არის ეს ადამიანები სწორედ დაფინანსებული რომ ეს ყველაფერი დაანგრიონ თუ არა. ნახეთ ახლა ფუჩუს და კუტუს დაფინანსება რო უნდათ, ამათ ამით რო უნდათ ქვეყნის აშენება 100 არ გამოა, ხო? და ნახეთ თან რა კონტინგენტი და რა კატეგორია არის და რა ადამიანები არიან და საიდან არ გააჩნიათ მაგათ არავითარი წარსული, არც მაგათ ოჯახებს, არც მაგათ წინაპრებს, მთელი ესე იგი თავისი ჯილაკით და მოდგმით ყოველთვის იყვით ჩართული მოღალატოებრივ ქმედებებში და ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ მოქმედებენ. ახლა რა გასაკვირია რომ მისი შვილიშვილების მზავს ესე იგი გზას არ დაადგებოდნენ და თავი დაბოლომდე არ მიებმებოდნენ იმ აგენტურულ ქსელს. ეს აგენტურული ესე იგი ქსელი გადადის შთამომავლობაზე. იყვნენ ბაბუები, მერე მამები, ახლა შვილიშვილები და გრძელდება ასე. როგორც სალომე ზურაბიშვილისთან მიმართებაში გაგრძელდა, ხო, ბაბუიდან, მამიდან და ახლა შვილიშვილი აგრძელებს ამ აგენტურულ მოქმედებებს და შვილიშვილი უკვე უპირისპირდება პიტაბერ ქვეყნის უსაფრთხოებას თუ არა. სხვა მეც არაფერს არ აკეთებს ეს ქალი. ჩვენ კარგად გვახსოვს შაშანდელი მისი მოწოდება ვაშინგტონიდან, როდესაც აქ ქვეყანაში მართაც უკვე გავდიოდით ესე იგი პირდაპირ დანის პირზე და შესაძლებელი იყო დაღვრილიყო სისხლი და დაღუპულიყო ადამიანები, ეს ქალი იქიდან მოუწოდებდა ამ ბრბოს, რომელი ბრბოც იყო მიყვანილი სწორედ აგენტურული ქსელების მხრიდან და ის მოუწოდებდა ეს არის დემოკრატიისათვის ბრძოლა, ეს არის თავისუფლებისათვის ბრძოლა და მე აქავარ. იმისთვისაც რომ ამ ქალს იქიდან მოეწოდებინა აი ამ შეშტომაში შეყვანილი ადამიანებისთვის რომ ხალხო დამშვიდით, დასნადით და ჩვენ ეს გადავიტანოთ ეს კამათი და ეს ბრძოლა კაბინეტებში და პარლამენტში, მან პიტაპირ მოუწოდა დემონსტრაციებისგან, მან პიტაპირ მოუწოდა რევოლუციებისგან, მან პიტაპირ მოუწოდა სისხლის ზღვისგან და დღესაც იგივე აგზელებს ეს ქალი და გააგზელებს იმიტომ რომ მას გენში აქვს ეს მოღალატეობა, გააგზელებს იმიტომ რომ მისი თავისი მთელი წარსული ცხოვრება მთლიანად იყო მიბმული აგენტურულ ქსელზე. გასაგებია და ეხა ერთი რამეა რომ ქვეყანაში უნდა დასრულდეს ამ მოღალატეების პარპაში. დღეს სწორედ მათი დამსახურებით არის რომ უამრავი ადამიანი კაცი ზის ციხეში 80% მამაკაცებისა. აი ამ ესე იგი რო შეხედა ვერ ვიცი რაღაცა გერმანული რეტრო არ ვიცი ვინები არიან ეხა რომ აი ესენი რომ უნდა გადაწყვიტონ აი ბაბუცებმა რომ უნდა გადაგვიწყვიტონ ქვეყნის ბედი. ხალხს ატყვებს მოსახლეობას როცა ეუბნება რომ პრობლემა გადაჭრილია, ჩვენ 125 ადგილზე ვართ და 20%-ია მხოლოდ ქალები და ისიც დაეცემა კვოტების გარეშე და საერთოდ ბოლო ადგილზე გადავინაცვლებთ ალბათ მსოფლიოში და ქვეყანა რომელსაც აქვს ევროინტეგრაციაზე პრეტენზია, ქვეყანა რომელიც ამბობს რომ მეცხრე რეკომენდაცია შესრულებულია გენდერული თანასწორობის შესახებ, ის დღეს კიძის ყრით ყრის ქალებს პარლამენტში. ეს არც ევროინტეგრაციას არ უწყობს ხელს, ეს არის ქალთობლიობის დაცვის საშინელი რეგრესი და უკანცვლა და ცხადია ქალები არ დავთმობთ ამას. ყველა დარჩენილი დღე და თვე ჩვენ გვექნება აქტიური კამპანია გავალთ ამომრჩეველ ქალებზე და შევახსენებთ რას ნიშნავს არჩევნებში მონაწილეობა ქალებისთვის. ქალებს აქვთ ძალიან დიდი ძალა
დღეს ქართულმა ოცნება ფეხებზე ეხლა აი ეს ქალი რო გადაგიწყვეტავს ესე იგი ხა იმიჯი შეიცვალა სათვალე გაიკეთა ეგონონია რომ უფრო ჭკვიანი გამოჩდება და თმები თმები დაიყენა რაღაცა იმაზე რა ქვია ფასონზე და აი სამარცხვინო არის რა ეხლა აი ამათი ეს ბაია პატარაია თურმე ესე იგი აგვიმტკიცებს თამარ მეფის ქვეყანას ჩვენ რუსუდან მეფის პარლამენტი რო ქონდათ ქალი რომელიც ჩვენთან ყოველთვის იყო საბჭოთა კავშირის დროს ქალი დეპუტატები ყავდა ქალი მინისტრები ყავდა და ესე იგი სადა ვინმე ეხლა ქალს ჩაგრავს სადმე ოღონჭკვიანი იყოს ვინმე რაშვაში ქალი და კაცი ჩვენთან ესე არ ხდება რაღაცა დიფერენციაცია ამ ყველაფრის ესენი არიან კიდე ტყიდან გამოვარდნილი ადამიანები ესენი არიან უციგნურები უვიცები რა ქალი ექიმს უჩიოდა იმის გამო რომ რატო გასინჯაო პაციენტიო ისაო რა ქვია გახდილიო აბა როგორ უნდა გაესინჯა ალბათ ის ჯავშან უნდა ჩაეცოდა ჯავში ჯავშისკეს უნდა ყოფილიყო ამათი ბატონობა და აგერ ეხლა აი ესე იგი ნატოს გენერალური მდივანიც გამოდის და ლაპარაკობს რომ ესე იგი თურმე არ უნდა მივიღოთ ეს ჩვენ ეს კანონი ესე იგი თქვენ ატყობთ რამხედა შეტევის წინაშე დგას ეს ქვეყანა ნატო ამერიკის შეერთებული შტატები ვიღაცას ის ხო არ გონია ზიმბაბვე და რაღაცა პაპუნა გვინეა და რაღაცა ისეთი ქვეყნები რომლებიც პრობლემას ვერ შეგვი შექმნიან პრობლემებს ძალიან მე არ ვიცი ხელისუფლება ეტყობა მომზადებულია იმიტომ რომ ხა ჩვენ კი მხარს უჭერთ მაგრამ ჩვენ ძალიან საშიშ ძალასთან გვიწევს დაპირისპირება დიდი ხანია ჩვენ უკვე ვებძვით ამ ძალას დიდი ხანია ჩვენ ახლა ფაქტიურად ქვეყანა რაც კი დამოუკიდებელი გახდა და ამ პერიოდში და ამ თელ წლების განმავლობაში სწორედ გვიწევს ასეთ პრობლემებთან ბრძოლა და სხვა და აი ეს პრობლემები რო არ იყოს ამ ქვეყანაში მერწმუნეთ იმაში აი ეს პრობლემები რომელი პრობლემები და დღეს ჩვენ საუბარი გვაქვს ის აგენტურა რომელი აგენტურა დღეს მოქმედებს ჩვენ ქვეყანაში და ეს რომ არ იყოს ჩვენ ქვეყანაში და ფაქტიურად ქვეყანა იყოს სტაბილური მიმართულებით ხო მერწმუნეთ იმაში ჩვენ არც აფხაზეთი გვექნებოდა დღეს ამ მდგომარეობაში და არც ამაჩაბლო გვექნებოდა ამ მდგომარეობაში და არში და შექმნილი პოლიტიკური სიტუაცია და ეკონომიკური სიტუაცია არ გვექნებოდა ამ მდგომარეობაში რადგან კიდევ ვიმეორებ ჩვენი ეგრეთ წოდებული სტრატეგიული პარტნიორები რომლებიც ახლა ბატონმა ნიკოლოზმა დაასახელა ნატო და ამერიკის შეერთებული შტატები სწორედ ესენი არიან და ეს ორგანიზაციები არიან რომელი ორგანიზაციები პირდაპირ მიზან მიმართულად აფინანსებენ და ებრძვიან ჩვენ ქვეყანას და უნდათო ფაქტიურად ჩვენ ქვეყანაში თავიდან ბოლომდე ამოყირავდეს ყველაფერი აბსოლუტოდ და არანაირი ეროვნული და არანაირი ტრადიციული არაფერი არ არსებობდეს ხო ეს უნდათ ამას ხედავ მე და ამასაც მთელი საზოგადოება და ამას აკეთებენ ეს ბაბუცა პატარაიები და ეს ისინი ანიციტი ძეები და ეს ვიცა რა ქვია იმას კიდე იქ პარლამენტში რო უძით ის სკამზე მოხტუნავე ისა ვიღაც პუტანგები ამას აკეთებენ და ამისთვის არიან ეგენი ყოველდღიურად დაფინანსებულები ბატონო გეთახვები გეთახვები ბატონო ტრისტან ამით ჩვენთვის განკუთვნილ დრო ამოიწურა ზერფასო ტელემაყურებლებო ბატონ ტრისტან იყო ციტელაშვილი გენერალ-მაიორი ჩვენი სტუმარი ჩვენ კარგად მოგეხსენებათ დღის შეჯამება ღურშაბათამდე დაგემშვიდობებათ მაგრამ ჩვენ შევხვდებით ხვალ ერთმანეთს ჟავანაძის ოქროს ხანა შემოგთავაზებთ ორი ახალ გადაცემას შაბათს ხვალ საღამოს 8 საათზე კარგად ბრძანდებოდეთ შევხვდებით ხვალ ერთმანეთს